დილამ შვიდობისა მოგესალმებით. დღეს 16 ივნისია, ორშაბათი, ზუსტად წყლის ნახევარი და დილის ტალღა თქვენთვის იწყებს მუშაობას. ჩვენ დილის ტალღის წამყვანები ანა შამოძე და დემეტრე ზოიწევართ. დილამ შვიდობისა, ანა მივესალმებით. დილის ტალღის ერთგულ მაყურებელს, მოკლედ მომდევნო 2 საათი ჩვენთან ერთად უნდა გაატაროთ, რადგან ჩვენი კოლეგები შემოგვერცხდებიან საინტერესო ჩართვებით. გიგა ჯიჯავაძე ტრადიციულად სპორტული ამბებით და შევარჩიეთ მოკლედ საუკეთესო თემები დღეისთვის. კი ბატონო, ასევე კობა ფარტენაძეც და გადაცემის ბოლოში ჩვენი კოლეგა ანი ჟუჟეძე შემოგვერთება საინტერესო ჩართვით, მოკლედ წინ საინტერესო გადაცემა გქონდება. თემები, სიუჟეტები, მოკლედ არსად არ უნდა გადაერთოთ და ყველაფერი არ ვთქვათ, ნახოთ ანონსი და მალე დავუბრუნდებით. 1930 წლის 16 ივნისს ქართველებისთვის გამორჩეული მწერალი ოტია იოსელიანი დაიბადა, ხოლო ყოველი წლის 16 ივნისს აფრიკელ ბავშვთა საერთაშორისო დღე აღინიშნება, რომელიც ქალაქ სოფესტაში განვითარებულ ტრაგიკულ მოვლენებს უკავშირდება. ეს და სხვა საინტერესო ამბები რუბრიკაში ამ დღეს. 16 ივნისს ასევე ჩანჩქერების საერთაშორისო დღე აღინიშნება. ჩვენი რეპორტაჟიდან ნახავთ მსოფლიოს ყველაზე დიდ ჩანჩქერებს. ვალენსიაგას ყოფილი და გუჩის ახლანდელი შემოქმედებითი დირექტორი დემნა გვასალია ამბობს, რომ დიდი ზომის ტანსაცმელი დღეს მეინსტრიმია, მაგრამ არა კარგი გაგებით, ხოლო ამერიკელი მომღერალი კეტი პერისა და ბრიტანელი მსახიობი ორლანდო ბლუმის ურთიერთობა მძიმე პერიოდს გადის. დეტალები ვებსიახლეებში. დღევანდელი შენი კერძი იქნება სალათი ქათმის გულღვიძლით. გამოიყენეთ პრაქტიკაში ჩვენი კულინარიული რჩევები. გადაცემის მეორე ნაწილში გაიგეთ ამინდის უტყუარი პროგნოზით დილის ტალღის სინოპტიკოსისგან. სპორტულ ამბებს ჯიჯი გვიამბობს. რუბრიკაში შენი იდეა გაგაცნობთ ადამიანს, რომელმაც თავისი საქმიანობა ემიგრაციაში აღმოაჩინა, შემდეგ კი ბიზნესადაც აქცია. ლიზი მოსიევის მოხეტიალე ლექსიკონში მორიგ უცხო სიტყვას და მის მნიშვნელობას გავიგებთ. არ გამოგრჩეთ დილის რადიო ტალღებითა და საინტერესო სტუმრებით. ტრადიციულად ყოველ ორშაბათს დაელოდეთ ასტროლოგ ხატია ბედოშვილს და გაიგეთ, რას გიმზადებენ ვარსკვლავები მთელი კვირის მანძილზე. გადაცემის მესამე ნაწილში პირდაპირ ეთერში ქართული ხალხური მუსიკით დაგიბრუნდებით. ბათუმის საზაფხულო კონცერტების სერია გრძელდება. 20 ივნისს ხალხური და ქალაქური მუსიკის მოყვარულებს სასიამოვნო საღამო გელოდებათ. დეტალებს სტუმრებთან ერთად გავიგებთ. უყურეთ დილის ტალღას ყოველ სამუშაო დღეს 8 საათსა და 30 წუთზე. ასე რომ წინ საინტერესო გადაცემა ელოდება ჩვენს მაყურებლებს, თუმცა მანამ აუცილებლად უნდა გავიგოთ, თუ როგორი ამინდი იქნება დღის განმავლობაში, არა მხოლოდ ბათუმში, არამედ მთელ საქართველოში. ნახოთ ამინდის პროგნოზი. ნახოთ. დღეს ბათუმში 22 გრადუსამდე მოიმატებს ჰაერის ტემპერატურა და დღე უნალექოდ ჩაივლის, როგორც ვიცით, თუმცა ნალექი იქნება თუ არა, ამას კობა გვეტყვის ზუსტად მოდნავ მოგვიანებით. ქობულეთში 21 გრადუსია, ქედაში 19, შუახევში 18 გრადუსამდე გათბება ჰაერის ტემპერატურა, ხულოში კი 16 გრადუსია დღის მაქსიმალური ტემპერატურა, გოდერძის უღელტეხილზე 12 გრადუსის სითბო შენარჩუნდება. ოზურგეთში 21, ურეკში 22, ლანჩხუთში 21 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ჩოხატაურში კი 20 გრადუსი იქნება დღის მაქსიმალური ტემპერატურა, რაც შეეხება ბახმაროს, ბახმაროში 9 გრადუსი სითბო იქნება. ფოთსა და ანაკლიაში 22 გრადუსი სითბო იქნება დღის მაქსიმალური ტემპერატურა, სოხუმში 24, ხოლო ზუგდიდშიც 22 გრადუსი სითბოა. კოპიტნარსა და ქუთაისში 20 გრადუსი სითბოა, ნავარაუდები, საირმეში კი 15 გრადუსამდე გათბება ჰაერის ტემპერატურა. მესტია 18 გრადუსი, ბორჯომი 22, ბაკურიანში 13, ხოლო აბასთუმანში 15 გრადუსი იქნება დღის მაქსიმალური ტემპერატურა. ახალციხე 22, გორი 21, ცხინვალი 20, ხოლო თელავში 25 გრადუსამდე გათბება ჰაერი. რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში დღეს 22 გრადუსი სითბო იქნება დღის მაქსიმალური ტემპერატურა. ასეთია ამინდის პროგნოზი და რა თქმა უნდა, ტრადიციულად მეორე გადაცემის მეორე ნაწილში უკვე კობა ფარტენაძე უფრო ვრცლად და დეტალურად გვამცნობს ამინდის პროგნოზს. უტყუარი ამინდის პროგნოზით. მოკლედ, მე როგორც ვიცი, გადავხედე სხვადასხვა აპლიკაციებში მოვიძიე ინფორმაცია, რადგან განსაკუთრებულად მინდოდა ეს კვირა ყოფილიყო მზიანი თბილი და ვნახოთ როგორ გაგრძელდება ამ ყველაფერს კობა და დაადასტურებს რამდენიმე წამში და ვიმედოვნებთ, რომ შენ რა ნახე? წვიმა არის 4 შაბათამდე ესეთი ინფორმაციას ყოფნე, მაგრამ დღეს არ იყო წვიმა, გამოვიდი მშვენიერი ამინდია გარე. ნუ ამ
ყველაფერზე ოდნავ მოგვიანებით, როგორც უკვე არაერთხელ აღნიშნე, კობა ფარტენაძე ისაუბრებს. ახლა კი გავიგოთ ოფიციალური ვალუტის კურსი როგორია საქართველოში. ნახოთ. ივნისის ვალუტის ოფიციალური კურსი ასეთია. დაიკლო დოლარის ფასმა. 1 ამერიკული დოლარი 2 ლარი და 72 თეთრია. 16 ივნის 1 ევრო 3 ლარად და 14 თეთრად შეიძენთ. დღევანდელი მონაცემებით ბრიტანული გირვანკა სტერლინგი 3 ლარი და 69 თეთრი ეღირება, ხოლო თურქული ლირა 6 თეთრი. დაიკლო ბიტკოინის ფასმა. 1 ბიტკოინის ღირებულება 288,228 ლარს შეადგენს. 1 ეთერიუმს დღევანდელი მონაცემებით 6,930 ლარად შეიძენთ. 1 BNB კი 1,794 ლარი ეღირება. და აგრძელებთ გადაცემას. დღეს 16 ივნისია და ბუნებრივია ტრადიციულად რუბრიკის ამ დღეს დრო მოვიდა, რომლის საშუალებითაც გავეცნობით თუ რა მნიშვნელოვან მოვლენებს უკავშირდება დღევანდელი დღე, როგორც ვიცი დღეს ოტია იოსელიანის დაბადების დღე და დარწმუნებული ვარ ამაზეც ისაუბრებთ. რა თქმა უნდა. ამ დღეს ჩვენს ეთერში. სიყვარული დიდი ტვირთია. სუსტი უძლური და უნიათო კი ამას ვერ ასწევს, ვერ ატარებს. ასე ამბობდა ქართველებისთვის გამორჩეულად საყვარელი მწერალი ოტია იოსელიანი, რომელიც 1930 წლის 16 ივნისს დაიბადა. უმეტესობას თვალწინ წარმოუდგება ფოტო, კაცრსახიანი მოხუცისას ვანური ქუდით თავზე და მუნდშტუკით ხელში. ასევე შეუძლებელია არ გაგახსენდეთ მისი გამორჩეული გამონათქვამები, რომლებიც არასდროს კარგავს აქტუალობას და ადამიანებიც ხშირად აზიარებენ ოტიას ფრაზებს სოციალურ ქსელებში. მწერალს ეპითეტით შეარქვეს მართალი კაცი, სწორედ ასე ახასიათებენ მას, ვინც ერთხელ მაინც შეხვდა ოტიას. ოტია იოსელიანი, სიბრძნით სავსე, უღალატო და მშრომელი ქართველი კაცი, სვანური ქუდი, ქართული ჩოხა, ქართული პერანგი, იმერული დიალექტის სარკასტული იუმორი და მუნშტუკი პაპიროსი როგორც თავად ეძახდა. მუნშტუკის გარეშე ოტიას ვერ ნახავდით. მოუწეველი მკვდარი არ გინახავთო? ასე ამბობდა ის. ერთ-ერთ ინტერვიუს დროს ამბობდა, რომ წერის დროს ოთახის ფანჯარასაც არ აღებდა და ამ ბურუსში იბადებოდა იდეები, ნოველები, რომანები, ზღაპრები, 20-ზე მეტი პიესა და სცენარი. ოტია იოსელიანის ერთ-ერთ ბოლო კრებულში 99 ლექსია შესული. მანამდე იყო 55 არაკი, რჩეული ორტომეულები, რომანები, შავი და ცისფერი მდინარე, 10-მდე პიესა, მათ შორის ადამიანი იბადება ერთხელ, როცა სიყვარული მოვა. ასევე საბავშვო წიგნები, მათ შორის უთაური ბიჭის თავგადასავალი. ოტია იოსელიანის ავტორობით შეიქმნა კინოსცენარებიც, ჩქარი მატარებელი, მალე გაზაფხული მოვა, თეთრი ქალიშვილი და სხვა. ოტიაზე, როდესაც საუბრობთ, წარმოუდგენელია დაჩის ზღაპრები არ ვახსენოთ. ამ ზღაპრების გმირები კი ოტიას შვილები არიან. ოტიას ემოციები ძალიან კარგად ჩანს მის გენიალურ პიესაში. ადამიანი იბადება ერთხელ. ეს მისი პირველი დრამაა, რომელიც 1962 წელს რუსთაველის თეატრში დაიდგა. ასე დაიბადა ახალი დრამატურგი თავისი უნიკალური და გამორჩეული ხელწერითა და სამყაროთი და სწორედ ამ პერიოდში დაიწყო ოტიას და სერგო ზაქარიაძის თანამშრომლობა. როდესაც სერგო ზაქარიაძემ წაიკითხა ოტიას, იყო ერთი ქალი. ოტია წერდა შვილებზე, მაგრამ სიყვარულის და სითბოს გამოხატვა არ უყვარდა. თუმცა ოტია ყველას უყვარდა, მიუხედავად იმისა, რომ როგორც ამბობენ, მწარე დიცოდა თქმა, ამიტომ ენამწარე კაცსაც ეძახდნენ, მაგრამ მისი პასუხი იყო ასეთი: მე კი არ ვარ ენამწარე, სიმართლეა მწარეო. ოტიას მძიმე ბავშვობა ჰქონდა. ის ობლობაში გაიზარდა, 1 წლის ასაკში მამა დაკარგა, ცოტა ხანში დედა გათხოვდა. გაზარდა მოხუცებულმა ბებიამ და მამიდამ. 4 ბავშვი იყო ოჯახში ეს ომის პერიოდში. ეს განცდები კი ნოველაში გადმოსცა სახელწოდებით დედა გათხოვდა. ოტია ძალიან შრომის მოყვარე ადამიანი იყო, საკუთარი ხელით აშენებდა სახლს, ყველაფერთან ერთად ხატავდა, სწორედ სამხატვრო აკადემიაში ქართულ ლიტერატურაში ჩაჭრა მისცა ბიძგი მწერლად ჩამოყალიბებულიყო, რადგან განაწყენებულმა დაიწყო წერა. წიგნებთან ერთად ოტიას სახლ-მუზეუმში ბევრი ნახატია, ყველა ნახატს აქვს საკუთარი ადგილი. 3 დღეც კი უფიქრია ერთხელ თუ სად დაეკიდა ესა თუ ის ნამუშევარი. ყველაფერს ელევა კაცი, სიცოცხლის გარდაო, ასე დაწერა მის ერთ-ერთ ლექსში ოტია იოსელიანმა. ის 81 წლის ასაკში გარდაიცვალა 2011 წელს. დაკრძალულია საკუთარი სახლის ეზოში. ეს მისი სურვილი იყო. ვაგრძელებ ამ დღის მომდევნო მნიშვნელოვანი ამბით. 16 ივნისს აღინიშნება აფრიკელ ბავშვთა საერთაშორისო დღე. თარიღი 1976 წელს ქალაქ სოფესტაში განვითარებულ ტრაგიკულ მოვლენებს უკავშირდება.
16 ივნისს დილით დაახლოებით 10,000 მოსწავლე ქალაქ სოფეტოში მშვიდობიან მცველობაში მონაწილეობდა. მათ პროტესტი გამოხატეს განათლების სისტემის წინააღმდეგ. ისინი მოითხოვდნენ სწავლას საკუთარ ენაზე. პოლიციამ ცრემლსადენი გაზი და ცეცხლსასროლი იარაღი გამოიყენა. დემონსტრაციის დაშლას ასობით ბავშვის სიცოცხლე შეეწირა. სწორედ ამიტომ 1991 წელს აფრიკის ერთიანობის ორგანიზაციის გადაწყვეტილებით 16 ივნისი აფრიკელ ბავშვთა საერთაშორისო დღედ გამოცხადდა. დღე, რომელიც გადაიქცა პლატფორმად განათლების, ბავშვთა უფლებებისა და მშვიდობის საკითხების მხარდასაჭერად. სამხრეთ აფრიკაში 16 ივნისი აღინიშნება როგორც ახალგაზრდობის დღე, თარიღი, როდესაც პატივს მიაგებენ იმ ახალგაზრდებს, რომლებიც 1976 წელს სოფეტოში გამართულ მშვიდობიან პროტესტზე სამართლიანობისთვის სიცოცხლე შესწირეს. დავაგრძელებ ამ დღის ბოლო მნიშვნელოვანი ამბით. 16 ივნისს ჩანჩქერების საერთაშორისო დღეა. დღე, როდესაც ბუნება ამ საოცრებაზე, ჩანჩქერებზე დაგვაფიქრებს. მათ მხოლოდ ესე ვთქვათ, ვიზუალური სილამაზე არ აქვთ, ჩანჩქერების სხვადასხვა კულტურაში ენერგიის, სიმშვიდისა და გამწმენდის სიმბოლოა. ჩანჩქერები მარტივად რომ ვთქვათ, წარმოადგენს იმ წერტილს მდინარეში, სადაც წყალი ციცაბოდ ეშვება ქვედა დონეზე, თუმცა ჩანჩქერები გაცილებით მეტია, ვიდრე უბრალოდ ლანდშაფტური ფორმაცია. მათ აქვთ სულიერი, კულტურული და ეკოლოგიური დატვირთვა. მიუხედავად იმისა, რომ ჩანჩქერები საუკუნეების განმავლობაში ადამიანთა ცივილიზაციის ნაწილია, მათი მეცნიერული კვლევა მხოლოდ პერიოდულად ხდებოდა. არ არსებობს კონკრეტული დარგი ჩანჩქერების შესასწავლად, თუმცა 1820-იან წლებში მათზე წერდა ცნობილი ბუნებათმცოდნე ალექსანდრე ფონ ჰუმბოლდტი. ჩანჩქერების აღწერა ძირითადად ევროპის მკვლევარებს ეკუთვნის, რომლებიც სხვადასხვა ექსპედიციას აკვირდებოდნენ. 1493 წელს მეორე ექსპედიციასაც კრისტოფერ კოლუმბმა გვადალუპეს კუნძულზე აღმოაჩინა კარბეტის ჩანჩქერი. ის აღწერს ამ ადგილზე ძლიერად წამოსულ წყალს, რომელიც მთის ძირში კასკადივით ეშვებოდა. ეს შესაძლოა პირველი ჩანჩქერია, რომელიც ევროპელებმა ამერიკის კონტინენტზე ნახეს. ჩანჩქერების საერთაშორისო დღე 2020 წელს 16 ივნისს დაარსდა. ამ იდეის ავტორი კი ბობ მეტიუ გახლდათ. პანდემიის პერიოდში COVID-19 დროს ადამიანებს ემოციური და ფიზიკური დაძაბულობის განმუხტვა სჭირდებოდათ. ბობ მეტიუმ დააფიქსირა, რომ ბუნებაში გასვლამ განსაკუთრებით ჩანჩქერების სიახლოვე დადებითად იმოქმედა როგორც მის, ისე სხვების ფსიქიკაზე. შედეგად მან გადაწყვიტა შეექმნა დღე, რომელიც ჩანჩქერების სილამაზეს, ბუნებრივ სიდიადესა და გარშემო არსებულ ეკოსისტემის მნიშვნელობას აღნიშნავდა. ამ დღის მიზანია ბუნების წყლისა და ჩანჩქერების სილამაზის პოპულარიზაცია. ასევე მნიშვნელოვანია ეკოლოგიური ცნობიერების ამაღლება, განსაკუთრებით კლიმატის ცვლილებისა და წყლის რესურსების დაცვის კონტექსტში. რა სილამაზეა? პრინციპში მსოფლიო ულამაზესი მოვლენების სილამაზით გამოირჩევა და ერთ-ერთი მათგანი, რა თქმა უნდა, ჩანჩქერია, რომელთა სიმაღლეები ზოგჯერ წარმოუდგენლად დიდია და სწორედ ამ თემაზე მოგვიმზადა ნიკოლოზ კილაძემ სიუჟეტი. ჩვენ ახლა გავიგებთ 5 ყველაზე მაღალი ჩანჩქერის შესახებ. ნახოთ. დედამიწაზე ბუნება განსაკუთრებულად ლამაზია. წარმოიდგინეთ წამი, როცა წყლის დიდი მასა განუწყვეტლივ მიედინება თავის კალაპოტში. დიახ, ეს ჩანჩქერია, რომელიც არასდროს შეწყვეტს დინებას მაღალი წერტილიდან ფსკერამდე. ზოგიერთი მათგანის სიმაღლე იმდენად მაღალია, რომ ადამიანებს მისგან მხოლოდ უწყვეტი ჩუხჩუხი და ლამაზი ხედები თუ დაგვრჩება. წარმოგიდგენთ 5 ყველაზე მაღალ ჩანჩქერს მსოფლიოში. ტუგელა აფრიკის უმაღლესი და მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე მაღალი წყალვარდნილი ჩანჩქერია, რომლის სიმაღლე 948 მეტრია. ტუგელა მდებარეობს ამავე სახელწოდების მდინარის ზემო ნაწილში, სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკის კვაზალუ-ნატალის პროვინციაში. იგი განსაკუთრებით კარგად მოჩანს თავსხმა წვიმების შემდეგ. ჩანჩქერი შედგება 5 წყალვარდნილისგან. წყალვარდნილის ზემოთ არსებული წყალი სისუფთავით გამოირჩევა, რაც იმას ნიშნავს, რომ დასალევად ვარგისია. ჩამოკვეთილი ადგილები ზამთარში ხშირად თოვლით იფარება. იოსემიტის პარკის ცეცხლის ჩანჩქერი ულამაზესი ბუნებრივი მოვლენაა, რომლის ნახვაც ყოველი წლის თებერვალში შეიძლება. აღნიშნული მოვლენა მხოლოდ რამდენიმე დღის განმავლობაში გრძელდება და მის ნახვას ყოველწლიურად ასობით ადამიანი ცდილობს. ცეცხლის ჩანჩქერი ოპტიკური ილუზიაა, რომელიც მაშინ იქმნება, როდესაც ჩანჩქერს მზის სხივები ერთი კონკრეტული კუთხით ეცემა. იოსემიტის ჩანჩქერის სანახავად რამდენიმე აუცილებელი პირობა უნდა შესრულდეს. თებერვალში პარკში საკმარისი თოვლი უნდა იდოს. სწორედ დამდნარი თოვლით იკვებება ცეცხლისფერი ჩანჩქერი.
ჩანჩქერი. თუ ეს პირობა არ შესრულდა, ცხენის კუდის ჩანჩქერს, რომელიც ელ კაპიტანის აღმოსავლეთ კლდეზე გამოედინება, საკმარისი წყალი არ ექნება და შთამბეჭდავ სანახაობასაც ვერ მივიღებთ. გავარნის ჩანჩქერი. მაღალი და მრავალსაფეხურებიანი ჩანჩქერი საფრანგეთში, რომლის სიმაღლე 422 მეტრია. გავარნის ჩანჩქერი მსოფლიოს ერთ-ერთი ულამაზესი წყალვარდნილი ჩანჩქერია. იგი ეშვება გავარნის ცირკის ჩვეული კედლიდან, რომელიც მდინარე გავ-დე-პოს ერთვის. ის იკვებება მდნარი თოვლისა და ესპანეთში მდებარე ერთ-ერთი პატარა მყინვარის წყლებით. საშუალო წლიური ჩამონადენი უდრის 3 კუბურ მეტრ-წამს. ზაფხულში თოვლის ინტენსიური დნობის შემთხვევაში რაოდენობა მატულობს 200 მეტრ კუბ წამამდე. ზამთარში ზოგჯერ იყინება და ნაკადიც შეფერხებას განიცდის. ანხელი ყველაზე მაღალი ჩანჩქერია მსოფლიოში. იგი მდებარეობს სამხრეთ ამერიკაში, კერძოდ ვენესუელაში, იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის სიაში მყოფი კანაიმის ეროვნული პარკის ტერიტორიაზე. იგი გადმოედინება აუიან-ტეპუის მთიდან. მისი ვარდნის სიმაღლე 979 მეტრია. ანხელი იკვებება მდინარე კერეპის წყლით, რომელიც ერწყმის მდინარე კარაოს შენაკადს. ჩანჩქერი აღმოაჩინა ჯეიმზ ენჯელიმ 1936 წელს. თუკი საქართველოში მოგზაურობასა და ახალი ადგილების აღმოჩენას აგრძელებთ, არ უნდა გამოგრჩეთ საქართველოში არსებული ჩანჩქერები. ტობას მღვიმე და მისგან გადმომავალი ონიორეს ჩანჩქერის სტუმარს საოცარ სანახაობას პირდება. მღვიმიდან გამომავალი მიწისქვეშა მდინარე 67 მეტრის სიმაღლის ონიორეს ჩანჩქერს წარმოქმნის. ონიორეს ჩანჩქერი 67 მეტრის სიმაღლის ჩანჩქერია და მარტვილის მუნიციპალიტეტში, ტობას ხეობაში ზღვის დონიდან 680 მეტრზე მდებარეობს. სიყვარულის ჩანჩქერი. გულის ფორმის ჩანჩქერი, რომელიც რაჭაში, კერძოდ ამბროლაურის მუნიციპალიტეტში მდებარეობს. თუ კი ამბროლაურში მოხვდით, აუცილებლად უნდა ეწვიოთ ამ უნიკალური შესახედაობის ჩანჩქერსაც. სიყვარულის ჩანჩქერი რაჭის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ღირსშესანიშნაობაა და უამრავ ვიზიტორს იზიდავს. საინტერესო იყო ნამდვილად, რაჭის ჩანჩქერი არ მაქვს დანახი და რაჭაში, როდესაც მოხვდები, აუცილებლად ვეწვევი და ვნახავ ამ შესანიშნავ სანახაობას. ახლა კი დრო არის შევიხედოთ ინტერნეტ სივრცეში და ვნახოთ თუ რომელი თემებია ყველაზე აქტუალური. ერთად ავსკროლით. დიდი ზომის ტანსაცმელი დღეს მეინსტრიმია, მაგრამ არა კარგი გაგებით განაცხადა დემნა გვასალიამ ჟურნალ დაიზაითთან, რომელიც ბოლო ინტერვიუში და ამით ხაზი მოდაში ინდივიდუალურობის საჭიროებას გაუსვა ხაზი. ბალენსიაგას ყოფილი და გუჩის ახლანდელი შემოქმედებითი დირექტორი აღიარებს, რომ თავიდან დიდი ზომის სილუეტებით რევოლუციური გავლენა მოახდინა მოდაზე, თუმცა ახლა თავად ამ ტრენდს გასცდა. ეს მხოლოდ ერთი შესაძლებლობაა უამრავიდან. მეც იქ ვიყავი ოდესღაც, თუმცა უკვე მომიძველ და ახლა სხვა ეტაპზე ვარ. სხვათა შორის დემნა არც მეორე უკიდურესობაში გადადის, ეს არ ნიშნავს, რომ ვიწყებ მჭიდრო ელასტიკური ჯინსების ტარებას. ფრთხილად უნდა ვიყოთ ვიწრო ჯინსებთან. არ გვინდა რომ მთელი მსოფლიო ძეხს დაემსგავსოს. მისი მთავარი გზავნილი მკაფიოა, საქმე არც ვიწრო და არც დიდი ზომის ტანსაცმელშია. მთავარია თუ რა გვიხდება და რა გვაგრძნობინებს თავს კომფორტულად. დემნა ტანსაცმელს თვითშეფასებას უკავშირებს და ამბობს, რომ ახლა გაცილებით უკეთ გრძნობს თავს საკუთარ სხეულში, ვიდრე წლების წინ. ადრე თითქოს დიდი ზომის ტანსაცმელში კომპლექსებს მალავდა, დღეს კი უკვე ნაკლებად იზიდავს დიდი ზომის ტანისამოსი. დემნა დასძენს, რომ ტანსაცმელი საკუთარი თავისა და სხვების აღქმაზე მოქმედებს. მისი რჩევა მარტივია, მოდა უნდა გვაძლევდეს კომფორტისა და საკუთარი თავის მიღებისა და არა შაბლონში გამომწყდების შესაძლებლობას. ამ ინტერვიუში დემნამ თითქოს საზოგადოებას მიანიშნა, რომ ყველამ თავისი კომფორტი უნდა იპოვოს ტანსაცმელში და არ არის აუცილებელი ავტორიტეტების მიერ შექმნილი ტრენდების კვალდაკვალ სიარული, რადგან თავად ის ავტორიტეტებით საკუთარ ინდივიდზე მორგებულს ქმნიან. მოკლედ საინტერესო ინტერვიუ ჰქონდა დემნას რაღაც განსხვავებული და გადავიდეთ შემდეგ თემაზე. ინსაიდერების ცნობით, ამერიკელი მომღერალი კეტი პერისა და ბრიტანელი მსახიობი ორლანდო ბლუმის ურთიერთობა მძიმე პერიოდს გადის. დასასრულია განუცხადა წყარომ Page 6. ისინი ელოდებიან, სანამ კეტის ტური დასრულდება და მერე გაეყრებიან. პერი ამჟამად თავის ტურნეში იმყოფება სახელწოდებით Live Times, რომელიც 23 აპრილს დაიწყო და 7 დეკემბრამდე გაგრძელდება. წყარო Page 6 ეუბნება, რომ კეტი პერისა და ორლანდო ბლუმის ურთიერთობა კრიზისშია. მათ გადაწყვეტილი აქვთ ერთმანეთს ტურის შემდეგ დაშორდნენ.
შეგახსენებთ, რომ წყვილი პირველად 2016 წელს ოქროს გლობუსის დაჯილდოების შემდგომ წვეულებაზე შეხვდა ერთმანეთს. ისინი 2 წლის შემდეგ 2019 წელს ვალენტინობის დღეს დაინიშნენ. მათ საერთო ქალიშვილი დეიზი დოუი ჰყავთ, რომელიც 2020 წლის 26 აგვისტოს დაიბადა. წყაროებმა ჟურნალ People-ს აცნობას, რომ კეტის ახალ ალბომზე 153 მსმენელთა უარყოფითმა რეაქციამ მომღერალი დაასტრესა და შესაბამისად პირად ურთიერთობაშიც დაძაბულობა გამოიწვია. კეტი ძალიან იმედგაცრუებული იყო ალბომის გამო. უთხრა ერთმა წყარომ გამოცემას. ეს ძალიან სტრესული იყო მისთვის. ორლანდო ცდილობდა გაეგო, მაგრამ ეს მაინც იწვევდა დაძაბულობას. სხვა ბევრი მიზეზი ვრცელდება მათი დაშორების მიზეზად, მათ შორის ისიც თქვეს, რომ პერი იმედგაცრუებული იყო ტურის ზოგიერთი მიმოხილვით. ეს დამატებით სტრესს აყენებს წყვილის ურთიერთობას. ასევე ერთ-ერთმა ინსაიდერმა Page 6 აცნობა, რომ ბლუმი გასულ თვეში მაიამიში ატარებდა დროს. ცნობისთვის წყვილი 2017 წელს უკვე იყო ერთხელ დაშორებული ერთწლიანი პაუზით. კეტი პერიმ 2024 წელს Call Here Daddy-ს პოდკასტში აღნიშნა. როდესაც ვჩხუბობთ, ეს ხდება მწვავედ და სწრაფად, მაგრამ მალევე ვწყნარდებით და ვრიგდებით. ჩვენ ვართ ცეცხლი და დეიზი ამ ყველაფერს ხედავს. ის ბრძენია, ორივეს გვაქვს ჩვენში ორი ნაწილი, ჩვენი საუკეთესო მე და მატერიალისტური, ეგოისტური მე. როდესაც ეგო მართავს ყველაფერს, მაშინ ყველაფერი რთულდება, მაგრამ როდესაც ეგოს ვაკონტროლებთ, ჩვენ ხვდებით სრულიად სხვა ადამიანები. 2023 წელს ორლანდო ბლუმმა ფლენთან თქვა, ჩვენ სრულიად განსხვავებულ სივრცეებში მოღვაწეობთ. მისი სივრცე ჩემთვის უცხოა, ისევე როგორც ჩემი მისთვის. მან დაამატა, ზოგჯერ ყველაფერი მართლაც ძალიან რთულდება. არ ვიტყუები, ჩვენ ნამდვილად ვებრძვით საკუთარ ემოციებს და შემოქმედებითობას, მაგრამ ორივეს კარგად გვესმის, რა ბედნიერებაა, რომ დავუკავშირდით ერთმანეთს, ჩვენ ერთად არასდროს გვწყინდება. სხვადასხვა ბლუმი და მათი ქალიშვილი ესწრებოდნენ კეტის ბოლო კოსმოსურ ფრენას Blue Orange-ის ქალთა გუნდთან ერთად, რომლის დასრულების შემდეგ მომღერალმა მიწას აკოცა. მოკლედ სულ ეს იყო ვებსიახლეები და დრო არის გადავიდეთ შემდეგ რუბრიკაზე. მადლობა ანა საინტერესო ვებსიახლებისთვის. უცებ ვიტყვი ერთ მაინტერესებს როგორ გადაიწყება მსოფლიო ოვერსაიზის ტანსაცმელებიდან უკვე მოკლედ ტანსაცმელებზე და უკვე იმ ზომაზე რაც ნამდვილად ანუ გადაწყობა არ უგულისხმია დემნას, დემნამ უფრო რაღაცა მიანიშნა თითქოს თავისი მომხმარებელი, რომ თლად ბოლომდე მენუ გამომყვებით თქვენ უკეთ შეარჩევთ საკუთარ ტანისამოსს. ნამდვილად საინტერესო იყო. მადლობა ანა შენ ამ ყოველივისთვის. ახლა კი უნდა გავაგზავნოთ გადაცემა და უნდა შევიხედოთ სამზარეულოში რუბრიკა შენი კერძის დრო მოვიდა ჩვენს ეთერში სალათი ქათმის გულღვიძლით შემოგთავაზებს გეთა თხილაიშვილი. ვნახოთ რუბრიკა და მალე დავბრუნდებით. მოგესალმებით, როგორ ხართ? მე ვარ გეთა თხილაიშვილი და დღეს უნდა მოგიზრდოთ უგემრიელესი სალათი გულღვიძლის. დაგჭირდება ქათმის გულღვიძლი, რა თქმა უნდა, რომელიც წინასწარ მაქვს მოხარშული დაფნის ფოთოლში. დაგჭირდება მჟავე კიტრი, აქვე მაქვს წინასწარ ზეთში მოთუშული ხახვი, მწვანე ხახვი, მარილი და შავი პილპილი. ძალიან მარტივია ეს ამის მომზადებას, უბრალოდ 5 წუთში მოვამზადებთ. პირველ რიგში მოდი დავჭოთ მჟავე კიტრი. ესეთ პატარა ნაჭრებად დავჭრით. სულ ეს არის, ავიღოთ ახლა ეს და გადავიტანოთ ცალკე ჯამში. ახლა დავჭრით გულღვიძლი. გულღვიძლი გამოდის განსაკუთრებით გემრიელი მაშინ, როცა ხარშავთ დაფნის ფოთოლთან ერთად, იმიტომ რომ რაღაცა უფრო გემრიელ და სპეციფიური გემოსაზღვრავს. შეეცადეთ, რომ საშუალო ზომის ნაჭრები იყოს, არც დიდი და არც ძალიან პატარა. არ დაგავიწყეთ ის, რომ ქათმის გულღვიძლი კარგად გააგრილეთ, სანამ ამ სალათის მომზადებას დაიწყებთ. სულ ეს არის. ეს გადავიტანოთ ჯამში. გადმოვდგათ ახლა ჯამი ჩვენისკენ და ჩვენი წინასწარ კარამელიზირებული ხახვი გადავიტანოთ კოვზით ჯამში.
ამას თავისი ცხიმიც აქვს, რაც თავისებურ გემოს მისცემს, რა თქმა უნდა, სალათს და უფრო წვნიანი იქნება თავისთავად. ახლა დავუმატოთ არაჟანი. თქვენ შეგიძლიათ რომ არაჟანის ნაცვლად გამოიყენოთ მაიონეზი, მაგრამ რა თქმა უნდა, არაჟანი გაცილებით ჯანსაღია და უფრო გემრიელი ჩემიოდეთ, ამიტომ მე პირადად გირჩევთ რომ არაჟანი გამოიყენოთ. ან სახლში მოამზადოთ თქვენით მაიონეზი. აი ეს. მოვაყაროთ მარილი და შავი პილპილი. და ამ ყველაფერს კარგად ავურიოთ ერთმანეთში. ესეც ასე. და ბოლო შტრიხი, ცოტა მწვანე ხახვი დავამატოთ. წინაზად გარეცხილი კარგად მწვანე ხახვი მაქვს აქ. რომელსაც წვრილად კატარებად დავჭრით. აი ესე. აი ასე. ასეთი ლამაზი სალათი გამოგვივიდა და ლამაზად ძალიან ჯანსაღი. გავსინჯოთ ხა ერთად. ნუ რა თქმა უნდა, როგორცაც მოველოდი, არის უგემრიელესი და ეს ქართლის ღვიძლი, ვისაც გიყვართ. აი, მართლა მთელი გულით გეუბნებით, რომ აუცილებლად მოსამზადებელი სალათია. სხვებსაც რაც შეიძლება სწრაფად გაუზიაროთ ეს რეცეპტი, მე კი მომდევნო რუბრიკამდე დაგემშვიდობებით კეთილი სურვილებით ნახვამდის. მადლობა, ქეთას, ჩვენ კი უნდა გავაგზავნოთ გადაცემა და ეხლა თბილისის დროით ზუსტად 9 საათი შესრულდება და უნდა გავიგოთ რა ხდება საქართველოში და საქართველოს ფარგლებს გარეთ. პირდაპირ ეთერში სულხან წულუკიძე შემოგვიერთდება. სულხან, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. მოგესალმებით, მეგობრებო, წარმატებულ და სასიამოვნო კვირას სამუშაო კვირას გისურვებთ. დიახ, 9 საათია და ახალი ამბების დროა. გისმენთ. ისრაელის თავდაცვის ძალების განცხადებით ირანიდან ისრაელის მიმართულებით ბალისტიკური რაკეტებით შეტევა დააფიქსირეს. The Times of Israelis ინფორმაციით ისრაელში ირანიდან ბალისტიკური რაკეტების გაშვების გამო განგაში სირენები ამოქმედა. ისრაელის ეროვნული საგანგებო სიტუაციების სამსახურის ცნობით ჩამოვარდნილი რაკეტის ფრაგმენტებმა ქვეყნის ცენტრალური ნაწილი დააზიანა. ინფორმაციის მიხედვით, ქალაქ ჰაიფაში ერთ-ერთ დასახლებულ ადგილას რაკეტა ჩამოვარდა და შევებულია 2 ადამიანი. ირანში რეჟიმის ცვლილება შეიძლება იყოს ისრაელში სამხედრო იერიშის შედეგი. ამის შესახებ ისრაელის პრემიერ-მინისტრმა ბენიამინ ნეთანიაჰუმ Fox News-თან ინტერვიუში განაცხადა. ისრაელის პრემიერ-მინისტრის განცხადებით ისინი ვერ დაუშვებენ, რომ მსოფლიოში ყველაზე საშიში იარაღი ჰქონდეს. მან ასევე განაცხადა, რომ ირანს სურდა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის დონალდ ტრამპის მკვლელობა. ჟურნალისტის შეკითხვაზე ჰქონდა თუ არა ნეთანიაჰუს ინფორმაცია, რომ პრეზიდენტ ტრამპის მკვლელობის მცდელობის ბრძანება პირდაპირ ირანიდან მოდიოდა, ისრაელის პრემიერ-მინისტრმა დადებითად უპასუხა. ისრაელის პრემიერ-მინისტრის განცხადებით ირანს მისი მკვლელობის მცდელობაც ჰქონდა. თეირანში ისრაელის მიერ განხორციელებული დარტყმის შედეგად ირანის ისლამური რევოლუციის გუშაგთა კორპუსის დაზვერვის უფროსი გენერალი მოჰამად კაზემი და მისი მოადგილე გენერალი ჰასან მოჰაკიკი დაიღუპნენ. ინფორმაციას ირანული სახელმწიფო მედია ავრცელებს. გუშაგთა კორპუსმა განცხადება გაავრცელა, რომელშიც აღნიშნულია, რომ საჰაერო კოსმოსური ძალების საპასუხო ქმედებებს ისრაელის დაზვერვის ცენტრებზე სარაკეტო დარტყმების ახალი ტალღით განახორციელებენ. ირანის ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით ისრაელის თავდასხმების შედეგად 200-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა და ხოლო დაშავებულია 1500-მდე. შეგახსენებთ, რომ ისრაელმა ირანზე მასიური სარაკეტო იერიში 13 ივნისს მიიტანა. ამას შემდეგ კი რამდენიმე ღამეა, რაც ქვეყნებს შორის საჰაერო იერიშები გრძელდება.
ისრაელსა და ირანს შორის მიმდინარე კონფლიქტთან დაკავშირებით ხვალ ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრების ვიდეო კონფერენცია გაიმართება. ევროკავშირის პრესპიკერის განცხადებით შესაბამისი მოთხოვნა საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის საკითხებში ევროკავშირის წარმომადგენელმა კაია კალასმა დააყენა. შეხვედრაზე განხილული იქნება ისრაელსა და ირანს შორის დაპირისპირება და შემდგომი ნაბიჯები. განვაგრძობთ გამოშვებას. პარლამენტის დროებითი საგამოძიებო კომისია დღეს მორიგ სხდომას გაამართავს. დღევანდელ სხდომაზე განსახილველი საკითხია 2009 წლის 15 ივნისის მშვიდობიანი აქციის დარბევისას ადამიანის უფლებების შელახვის ფაქტები. საკითხზე სასაუბროდ სხდომაზე მიწვეული არიან თბილისის საკრებულოს თავმჯდომარე ზურაბ აბაშიძე, ასევე დაჩი ცაგურია და მერაბ ჭიქაშვილი. სხდომა 10 საათზეა ჩანიშნული. შეგახსენებთ, რომ პარლამენტის გადაწყვეტილებით საგამოძიებო კომისიის მუშაობა ივლისის დასაწყისამდე გახანგრძლივდა. პარლამენტის ბიუროს სხდომაზე ანაზღაურების ახალ წესს განიხილავენ ინიციატივის დარეგისტრირების შემდეგ საკანონმდებლო წინადადება საკომიტეტო ფორმატში განიხილავენ. ცვლილების მიხედვით თაღლითობის, ზარცვის, ქურდობის და ყაჩაღობის შედეგად მიყენებულ ქონებრივ ზიანზე ბრალდებულს ან მშავდებულს ზარალის ანაზღაურება მაინც მოუწევს და პატიმრობა გადასახადისგან გათავისუფლების ფორმა აღარ იქნება. ასევე ცვლილებების მიხედვით თანხის გადახდამდე დანაშაულებული პირი ქვეყანას ვერ დატოვებს. საქართველოს ძიუდოისტთა ნაკრების წევრი ეთერ ლიპარტელიანი უნგრეთის დედაქალაქ ბუდაპეშტში მიმდინარე მსოფლიო ჩემპიონატის გამარჯვებულია. ქალთა შორის 57 კილოგრამ წონით კატეგორიის ფინალში 25 წლის ძიუდოისტმა იაპონელი მომო ტამაოკი იპონით დაამარცხა და პირველი ქართველი ქალი ძიუდოისტი გახდა, ვინც მსოფლიო ჩემპიონის ტიტულს დაეუფლა. მე ვულოცავ ეთერს და ქართულ სპორტს ეთოს ამ დიდ წარმატებას და საუკეთესო სურვილებით 10 საათამდე გემშვიდობებით, დროებით ხან ჩვენს გემშვიდობებით, ჩვენ კი გავაგრძელოთ გადაცემა, გავახსენოთ მაყურებლებს, რომ თქვენ უყურებთ დილის ტალღას და ჩვენამ გადაცემის წამყვანები ანა შამოაძე და დემეტრე ზოიძე ვართ და ნახოთ ახლა დილის ტალღის მეორე ნაწილის ანონსი. გადაცემის მეორე ნაწილში გაიგეთ ამინდის უტყუარი პროგნოზი დილის ტალღის სინოპტიკოსისგან. სპორტულ ამბებს ჯიჯი გვიამბობს. რუბრიკაში შენი იდეა გაგაცნობთ ადამიანს, რომელმაც თავისი საქმიანობა ემიგრაციაში აღმოაჩინა, შემდეგ კი ბიზნესადაც აქცია. ლიზი მოსიევის მოხეტიალე ლექსიკონში მორიგ უცხო სიტყვას და მის მნიშვნელობას გავიგებთ. არ გამოგრჩეთ დილის რადიო რადიოტალღებითა და საინტერესო სტუმრებით. ტრადიციულად ყოველ ორშაბათს დაელოდეთ ასტროლოგ ხატია ბედოშვილს და გაიგეთ, რას გიმზადებენ ვარსკვლავები მთელი კვირის მანძილზე. გადაცემის მესამე ნაწილში პირდაპირ ეთერში ქართული ხალხური მუსიკით დაგიბრუნდებით. ბათუმის საზაფხულო კონცერტების სერია გრძელდება. 20 ივნისს ხალხური და ქალაქური მუსიკის მოყვარულებს სასიამოვნო საღამო გელოდებათ. დეტალებს სტუმრებთან ერთად გავიგებთ. უყურეთ დილის ტალღას ყოველ სამუშაო დღეს 8 საათსა და 30 წუთზე. დაუბრუნდით. გადაცემის დაწყებისთანავე აღვნიშნეთ, უნდა შემოგვიერთდეს კობა ფარტენაძე და გავიგოთ, როგორი ამინდი შენარჩუნდება სრულიად საქართველოში 16 ივნისს. კობა დილო მშვიდობისა, სად იმყოფები და გვაინტერესებს, რა თქმა უნდა, მომდევნო დღეების ამინდიც. დილო მშვიდობის. დილო მშვიდობის. ევროპის მოედანზე იმყოფება კობა. ნახეთ კი. დილო მშვიდობისა, მივესალმები ტელემაყურებელს. მადლობა ყველას, ვინც დილიდან ჩვენთან ერთად ორშაბათი დაიწყო და მზიანიც და წვიმიანიც კვირა გვექნება, მოკლედ ორივე კატეგორიის მოყვარული ადამიანებისთვის. წვიმაც გახარებთ დღეს და ხვალ, დღეს ისევ გაწუნდება, მინდა გითხრათ, დღის მეორე ნახევარში და საქართველოში დღეს ყველგან ხანმოკლე წვიმაა მოსაუბრებელი, ხვალაც გამოშვებით იწვიმებს და უკვე 4 შაბათს დღისით გამოიდარებს ქვეყნის ტერიტორიის უმეტეს ნაწილზე და შემდეგ უკვე სტაბილურად მზიანი ამინდები გველოდება, ტემპერატურაც
ისევ და ისევ საკმაოდ მოიმატებს, ხოლო დღეს და ხვალ ისევ დაბალ ნიშნულზე შენარჩუნდება ჰაერის დღის მაქსიმალური ტემპერატურა მთელს ქვეყანაში, ზოგან ისევ შესაძლებელია ლოკალური ხასიათის ხანმოკლე წვიმა იყოს, ძლიერი წვიმა, ამას გულისხმობ და აღმოსავლეთ საქართველოში ზოგან სეტყვა. კონკრეტულად სანამ ისევ და ისევ გადავხედავთ უშუალოდ მომდევნო დღეების ამინდის პროგნოზს უფრო სიღრმისეულად, მანამ ტემპერატურულ ფონს გადავხედოთ, რომელიც დღეს არის საქართველოში მოსალოდნელი. ბათუმში მხოლოდ 22 გრადუსია დღის განმავლობაში მოსალოდნელი ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა და ხანმოკლე წვიმა ისევ დროგამოშვებით დღის მეორე ნახევრიდან. ქობულეთში 21 გრადუსი იქნება, საღამოს მოსალოდნელია ხანმოკლე წვიმა. ქედაში 19 გრადუსი, შუახევში 18 და ხულოში 16 გრადუსი გაწუნდება ასევე დღის განმავლობაში. გოდერძის უღელტეხილზე +12 გრადუსი იქნება და მოსალოდნელია ხანმოკლე წვიმა. ოზურგეთი ურეკი მოსალოდნელია ასევე წვიმა. 21-22 გრადუსი, 21-20 გრადუსია მოსალოდნელი ლანჩხუთსა და ჩოხატაურში და დღისით ხანმოკლე წვიმაა მოსალოდნელი პერიოდულად. ნუ როგორც ბათუმში, ისევე შესაძლებელია საქართველოს სხვა რეგიონებში ამ წუთას მზიანი ამინდი იყოს, მაგრამ დღის განმავლობაში აუცილებლად გაავდრდება. რაც შეეხება ფოთსა და ანაკრიას 22 გრადუსი და ხანმოკლე წვიმა, დროგამოშვებით სოხუმში 24 გრადუსი, ზუგდიდში 22 და კოპიტნარსა და ქუთაისში +20 გრადუსი იქნება, დროგამოშვებით იწვიმებს. რაც შეეხება საირმეს +20 გრადუსია მოსალოდნელი, მესტიაში +18, ბორჯომში 22, ბაკურიანში 13 და აბასთუმანში 15 გრადუსია მოსალოდნელი ხანმოკლე წვიმა. რაც შეეხება ახალციხეს 22 გრადუსი, გორში 21, ცხინვალში 20 და მოსალოდნელია ხანმოკლე წვიმა. დედაქალაქში იქნება დღეს უმეტესად უნალექო ამინდი, პერიოდულად ჩრდილო-დასავლეთის ქარი გაძლიერდება და +24 გრადუსი დაფიქსირდება, ხოლო თელავში +25 გრადუსი იქნება, ასევე მოსალოდნელია როგორც დედაქალაქში დღის განმავლობაში უმეტესად უნალექო ამინდი. როგორც უკვე აღვნიშნე, დღის მეორე ნახევრიდან საქართველოში გაგვიავდრდება, სადაც ახლა არ წვიმს, ყველგან გაწვიმდება და დროგამოშვებით იწვიმებს. საღამოსთვის, ასევე ხვალისთვის დროგამოშვებით წვიმიანი ამინდია მოსალოდნელი და ზეგ უკვე დღისით გამოიდარებს ოთხშაბათს, ანუ ოთხშაბათს ღამით ისევ იწვიმებს და დღის საათებში გამოიდარებს, ამიტომაც ოთხშაბათიდან უკვე სტაბილურად მზიანი და უნალექო დღეები გველოდება ჩვენს ქვეყანაში. ტემპერატურა ისევ 30 გრადუსამდე მოიმატებს, ჯერჯერობით სამოწმენდილია და ზღვაზეან გასარუჯად ვისაც მიგეჩქარებათ, ანუ ძალიან და არ მუშაობთ, გაქვთ დრო შუა დღემდე, შემდეგ გაგვიწვიმდება და ზღვის წყლის ტემპერატურა 22 გრადუსია, მწველია დილიდანვე. ამიტომაც გამოიყენეთ ეს შანსი, ისი ამოვნეთ და დღისით დილით მოკლედ დავტყვეთ მზის მოყვარულმა ადამიანებმა, ხოლო საღამოს წვიმა დაგვამშვიდებს საღამოს საათებში, რომელიც უკვე 2 დღეა პერიოდულად გვაქვს და საკმაოდაც აგვიგრილდა იმ ცხელი დღეების ფონზე 35 გრადუსი ფიქსირდებოდა საქართველოში გაავდრებამდე და ბუნებრივია ისეთი მაღალი ტემპერატურა როგორიც ჰქონდა, ხელს შეუწყობდა აქტიური ციკლონის ჩამოყალიბებას და აგრილებას, რომელიც სახეზე გვაქვს. მადლობა კობა, ისეთი მზიანი ამინდი მოსჩანს ეკრანზე, რომ ვერ წარმომიდგენია თუ დღის მეორე ნახევარში ისევ გაწვიმდება. შენ დიდი მადლობა და ხვალამდე გემშვიდობებით. ჩვენ კი დრო არის ახლა სპორტზე, სპორტულ თემატიკაზე გადავინოთ. კი, ნამდვილად, გიგა ჯიჯაოძე საინტერესო ინტერვიუს შემოგთავაზებს ამჯერად და ის ესაუბრება ბათუმის დინამოს პრეზიდენტს. არჩილ ბერიძეს. ნახოთ რუბრიკა სპორტი ჩვენს ეთერში. მოგესალმებით, მოგესალმებით დილის ტალღის მაყურებელს. დღეს სპორტული რუბრიკა გასვლითი ინტერვიუთი შემოგიერთდათ. ვისაუბრებთ კრისტალბათერონ ლიგის განვლით 18 ტურზე და ჩვენი სტუმარია ბათუმის დინამოს პრეზიდენტი არჩილ ბერიძე. შევაჯამებთ ბათუმის დინამოს 2 წრის შედეგებს, ვისაუბრებთ სამომავლო გეგმებზე. მოკლედ საინტერესო ინტერვიუ უნდა გამოგვიდეს ეს და იგი დიდი ხანია ბატონ არჩილთან არ ქონია ინტერვიუ, ასე რომ მოკლედ არსად არ გადართოთ, გვიყურეთ. დიდი ხანია შეხვედრებთ ერთმანეთს ინტერვიუს ფორმატში. ბევრი კითხვა დაგროვდა ასე როგორც სპორტულ ჟურნალისტებს, ასევე გულშემატკივარსაც საინტერესოს ბათუმის დინამოს სამომავლო გეგმები, შეჯამება ამ გასული 18 ტურის. დავიწყოთ შეჯამებით. პირველ რიგში გვაინტერესებს
თქვენ როგორ შეაფასებთ როგორც კლუბის პრეზიდენტი განვითარებულ ტურს, ბატონი გია ჭიაბრიშვილის მუშაობას, ფეხბურთელების კონდიციებს, მაგრამ ყველა დეტალი საინტერესოა. მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს, მივესალმებით ბათუმის დინამოს გულშემატკივარს. რაც შეეხება 20-25-ის ეროვნულ კრისტალბეტ ეროვნული ლიგის ჩემპიონატს, მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ სირთულეებით, საკმაოდ ბევრი პრობლემებით, მაგრამ შედეგების თვალსაზრისით მე როგორც ბათუმის დინამოს პრეზიდენტი მაყოფილი ვარ. რაც შეეხება თქვენ იცით, რომ როდესაც ჩვენ გია ჭიაბრიშვილი მოვიწვიეთ ბათუმის დინამოში, მოგვიხდა სულ ნულიდან დაწყება ის, რაც წინა 7-8 წლის განმავლობაში ვაკეთეთ, იმის განახლების და ასე ვთქვათ, გაახლებისკენ წასვლა. ნულიდან წავიდა 15-16 ფეხბურთელი და 15-16 ახალი ფეხბურთელის მოსვლა, ეს ნებისმიერ არა მარტო ბათუმის დინამოში, ნებისმიერ კლუბში პრობლემებს და სიზნელეებთან არის დაკავშირებული, რა თქმა უნდა, მაგრამ შესანიშნავად გაართვა ამას მე ვთვლი, რომ გია ჭიაბრიშვილმა თავი და ვფიქრობ, რომ ბათუმის დინამო თავის სიტყვას იტყვის აუცილებლად. ხო, მესამე ადგილი სატურნირო ცხრილში და საკმაოდ დიდი ჩამორჩენა შეგვიძლია პირველ ადგილზე. იყო თუ არა თავიდან დაგეგმილი თავისთან აი ჩემპიონობა თუ მაინც სამეულისთვის ბრძოლაზე იყო საუბარი. ნახეთ, ჩვენ და საბედნიეროდ დღეს ბათუმის დინამო ის კლუბია და ის კლუბი გახდა, რომ მხოლოდ ჩემპიონობა ჩვენი გულშემატკივრის მოთხოვნა და მეტი არაფერი. 8 წლის წინ ეს იყო წარმოუდგენელი. დღეს უკვე ვართ იქ, რომ აი არ არსებობს მხოლოდ ჩემპიონობაზე ლაპარაკი. ამიტომ ნებისმიერი დაგეგმილი სეზონის და ნებისმიერი კლუბის ამოცანა არის, რა თქმა უნდა, წარმატებით გამოსვლა. ჩვენი ამოცანა იყო წარმატებით გამოსვლა და რა თქმა უნდა, ფიქრი აი იმ ევროტურნირების ზონაში მოხვედრა. თქვენ როგორც გუნდის პრეზიდენტი, აი როგორ ჩათვლით, რა იქნება მისაღების შედეგი? აი ვთქვით, რომ აი მაგალითად კარგი იყო წლევანდელი სეზონი, ეს ალბათ ევროტურნირების საბრძოლის მოპოვება. ერთმნიშვნელოვნად ეს იქნება თქვენ იცით, რომ გვაქვს თასის კიდე თასის ტურნირი, რომელზეც აუცილებლად ვიბრძოლებთ და აი ამ გადასახედიდან გამომდინარე თუ ჩვენ ვაჯამებთ ამ 18 ტურს, ხომ ყველაზე დიდი მინუსი რაც იყო და რაზეც შეიქმნა პრობლემა პირველი წლის შემდეგ გუნდი პირველ-მეორე ადგილებს ინაწილებდა საბურთალოსთან ერთად და შემდეგ ეს ავადსახსენები, ტრავმები, რომლიდანაც ფეხბურთი არასდროს არ არის დაზღვეული. ხო, ეს უნდა მეკითხა, რომ აი ტრავმები ბოლო პერიოდში ფეხბურთელების ნაკრებობა 9 ფეხბურთელი იყო ტრავმირებული. ეს ნებისმიერი კლუბისთვის ძალიან დიდი დანაკლისია, რამაც მეორე წლებში იმოქმედა, რა თქმა უნდა და ის აღებული, ასე ვთქვათ, 9 ქულაც ამის შედეგია. ეხლა სამომავლო გეგმებზე ვისაუბროთ. თქვენ ახსენეთ ტრავმირებული ფეხბურთელები, გუშინ წინ დაიწერა მაგალითად Facebook გვერდზე, რომ ერთი ფეხბურთელი უკვე წავიდა გუნდიდან რევაზინჭკია, იგეგმება თუ არა ზაფხულის პერიოდში გადახალისება და თქვენ როგორც პრეზიდენტი რა უნდა შეცვალოთ მეორე სეზონი. ეს არის მუშა პროცესი, ვიღაცა წავა, ვიღაცა აუცილებლად მოვა და ამაზე დღესაც თუ შვებულებაში გავიდა ბათუმის დინამოს ფეხბურთელების სტაფი და ბატონი გია ჭიაბრიშვილი დღესაც ზის და დღესაც ამ თემაზე მუშაობს, რომ ეს ცოცხალი პროცესია და ყოველ სატრანსფერო ფანჯარაზე მოითხოვს განახლებას გაშვებული ფეხბურთელების თუ მოსასვლელი ფეხბურთელების. არის ინფორმაცია, ვის შეიძლება უკვე ოფიციალურად შეგვიძლია დავადასტუროთ, რომ ისიც არა, ჯერჯერობით ვერ დაგიდასტურებთ, მაგრამ ძალიან ბევრი სიახლე იქნება. რამოდენიმე სიახლე იქნება აუცილებლად. ძირითადად მაინც რა პოზიციებზე იგეგმება გუნდის გაძლიერება? ალბათ მარჯვენა, მარცხენა შემტევების პოზიციაზე, აი ეგრეთ წოდებული 10 ნომრის პოზიციაზე ფაქტურად ყველა გოლში ბათუმის დინამო დღევანდელი გადასახედიდან ჩვენ თუ გვინდა რაიმე მიზნის მიღწევა, ყველა გოლში გაძლიერებას საჭიროებს რა, რაზეც
ბათუმის დინამოს მთავარი მწვრთნელი მუშაობს ყოველდღიურად. გულშემატკივარზე უნდა გკითხოთ აუცილებლად საკმაოდ მომთხოვნი გულშემატკივარი იყოს ბათუმის დინამოს. ჩვენ გვახსოვს პერიოდი, როდესაც ბილეთის შეძენის პრობლემაც კი იყო ჩვენს თამაშებზე, დინამოს თამაშებზე. ეხლა ნამდვილად მოიკლო, შეგვიძლია ვთქვათ, გულშემატკივის რაოდენობა. თქვენ როგორც გუნდის პრეზიდენტს რა გაქვთ სათქმელი მათთვის და რას პირდებით და არის თუ არა მნიშვნელოვანი მათი გვერდში დგომა, იმიტომ ფეხბურთი გულშემატკივის გარშე ფაქტობრივად არ არსებობს. მე ვამბობ და ყოველთვის მithქვია თქვენი ცით ამის შესახებ, რომ გულშემატკივარი არის ფეხბურთის მამოძრავებელი ძალა, გამორიცხულია ეხლა ნებისმიერი გულშემატკივარი, რომელიც 5 ლარს იხდის ბილეთში და მოდის სტადიონზე საგულშემატკივროდ, ხო? ის არის ამ პროცესის, ამ დინამო ბათუმის წარმატების თანაავტორი. გამორიცხულია ამაზე ჩვენ ვიკავათებ და ეს არის პირველი პირობა. მოიკლო ძალიან და ერთი რამე მინდა უთხრა გულშემატკივარს, რომ ბათუმის დინამო ჩვენ უნდა გვიყვარდეს ყოველთვის რა, ბათუმის დინამო უნდა გვიყვარდეს წარმატებულ პერიოდშიც და წარუმატებელ პერიოდშიც. მე ახლა გულისტკივილით შემიძლია ერთი რამე ვთქვა, არ ვიცი ახლა რამდენად უნდა ვთქვა ეს თუ არ ვთქვა. ფოთის კოლხეთთან, როდესაც იყო გაყიდული იყო 127 ბილეთი, ეგ და ამ დროს სოციალური ქსელებით, რომელიც ასე ვთქვათ, მოძღრავს დაახლოებით 500 კაცი გვეუბნება რომ კომენტარს აკეთებს. აი, ისიც ძალიან დიდი საქმეა, რომ ვინ ჩვენ ობიექტურად მე აბსოლუტურად ვეთანხმები ნებისმიერ გულშემატკივრის საკმაოდ კრიტიკული პოზიცია ჩემთვის არის მისაღები და მე გაგებით ვეკიდები მას, მაგრამ ამასთან ერთად ჩვენ უნდა ვისწავლოთ სტადიონზეც გულშემატკივრობა და გვერდში დგომაც. ახლა მე ვერ ვიტყვი რომ ბათუმის დინამოს აი იმ პერიოდებთან შედარებით კარგი პერიოდი უდგას, მაგრამ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ, რომ ის კარგი პერიოდები, რომელიც იყო, ის დაუბრუნოთ ბათუმს და ბათუმი გახდეს კიდევ ერთხელ სავსე ტრიბუნების კლუბი. გეგმა, რომელიც ეხლა ბატონ გიასთან ერთად დასახეთ, არ არის ერთწლიანი და ორწლიანი, არის გრძელვადიანი. სად უნდა მივიდეს? საიდან დავიწყეთ ვიცით, მაგრამ სად უნდა მივიდეთ? რა არის მაქსიმუმი ბათუმის დინამოს? თქვენთვის არაერთხელ მithქვია, თქვენთან ინტერვიუში ერთელ აღნიშნავს, რომ ის რა ოცნებაც ბათუმის დინამო ჩემს მისვლამდე არ ქონდა ჩემპიონი 100 წლის კლუბი არ იყო ჩემპიონი გამხდარი. მე ეს ასე ჩემთვის ეს ოცნება ავისრულე და ორჯერ გახდა ბათუმის დინამო ჩემპიონი და ჩემი ასახტენი ოცნება ამ კლუბში არის ერთადერთი რამე, რომ ბათუმის დინამომ ითამაშოს ევროტურნირების ჯგუფურ ეტაპზე. ეს უთულესად შესასრულებელია თქვენი ცით, მაგრამ მიზანი ჩემთვის და ჩემი ოცნება ამით არ იცვლება რა. ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანია კლუბის ფინანსური მხარეც, რა კეთდება ამ კუთხით, არის თუ არა, აი მაგალითად ჩვენ გვახსოვს იყო პერიოდი ბათუმის დინამოში, მაისურზე ადგილი არ იყო სპონსორების, ამ კუთხით ეხლა რა ხდება? დღეს მხოლოდ ერთადერთი სპონსორი მყავს, მადლობა მინდა გადავუხადო მასაც, რომელმაც აიზიარა, ამ კუთხითაც მოვიკოჭლებთ ალბათ, უფრო მეტი მუშაობა ჭირდება და უფრო მეტი გვერდში დგომა ჭირდება კლუბს რა. თუ არა იმე პერსპექტივაში თუ მიდის მოლაპარაკებები კომპანიებთან, მოლაპარაკებებიც რამოდენიმე კომპანიასთან მიმდინარეობს ეხლაც მოლაპარაკები ყოველდღიურ რეჟიმში. კიდევ ერთხელ ვიძახ, ჩემი მიზანი არასდროს არ ყოფილა ბათუმის დინამო არჩილ ბერიძის ბიზნესად. ჩემი მიზანი იყო ამ ქალაქის სიყვარული, ამ კლუბის სიყვარული და მე აი ყოველდღიურ რეჟიმში ჩემი საფიქრალი არის, რომ ძლიერი ბათუმის დინამო როგორც ფინანსურად, ასევე სპორტული შედეგებითაც რა. გუშინ როდესაც დავგეგმეთ ეს ინტერვიუ, რამოდენიმე გულშემატკივარს ვკითხე, მაინტერესებდა მათი აზრი, რას კითხავდით. რამოდენიმე კითხვა იყო, მაგრამ ესე ხო კითხავთ. პირველი იყო ფანშოპი, მაგალითად თემა მას აუცილებლად უნდა გაუსვათ ხაზი, იმიტომ რომ ძალიან უნდათ გულშემატკივრებს და თუ ამ კუთხით გადადგმული ნაბიჯები და ასევე აინტერესებთ თქვენი ერთ-ერთი დაპირება იყო, ასევე სააქციოთ გადაქცევა ამ კუთხით მათი აზრი იყო, რომ ძალიან წარდგება გუნდს, ისე როგორც ბილეთის გაყიდვა, ასევე აქციების გაყიდვა. კიდევ ერთხელ ვიძახი, წაღან ჩვენ შევეხეთ ერთ რამე პრობლემას, როდესაც ჩვენ გვიყიჟინებენ ფანშოპი კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ აი ბოლო თამაშზე ბათუმის დინამოს შეიძლება ეგ ჩემი წარუმა მე არ ვთვლი, რომ ბათუმის დინამო დღეს არის ასე ვთქვათ
აი ადგილი შესტარჩუნებისთვის მებრძოლი გუნდი ბათუმის დინამო არის ჩემპიონობისთვის მებრძოლი გუნდი. როგორც არ უნდა იყოს ეს რა სხვაობაც არ უნდა არსებობდეს რა თქმა უნდა ყოველთვის ბოლომდე იბრძოლებს ჩემპიონობისთვის და ეხლა ჩემპიონობისთვის მებრძოლ კლუბის თამაშზე 137 ბილეთი არ უნდა იყიდებოდეს, როდესაც ჩვენ გვეუბნები მე კიდე ერთხელ ვიძახ ყველა კრიტიკას, ყველა შენიშვნას აბსოლუტურად ნებისმიერი გულშემატკივარის ვიღებ და ვფიქრობ მის გამოსწორებაზე, ასევე ვფიქრობთ ამ ფანშოპზეც. იმდენად აი შარშან წლიდან მოყოლებული, იმდენად ბევრ პრობლემებს წავაწყდითო, ყველაფერი დარჩა მოსაგვარებელი, როგორც თავარიცნელიდან 16 ფეხბურთელის მოყვანიდან, იმიდან ეგ არ არის ადვილის. ანუ უფრო მნიშვნელოვანი თემები იყო, ვიდრე ფანშოპის მოსაგვარებელი. არც იმენი ფიქრობს, რომ ცოტა თანხებია ჩასადები ამ ფანშოპშიც. აქედან გამომდინარე მუშაობთ ამაზეც და რაც შეეხება სააქციო საზოგადოებასაც დღესაც აი იგივე თემაა ესეც რა ბათუმის დინამო დღესდღეობით აი ძალიან დაფინანსების წყარო რა არის ხო დაფინანსების წყარო არის ფეხბურთის განვითარების ფონდი და პრეზიდენტი ასე ვთქვათ და ის პატარა შემონატანი რომელიც სპონსორის სახით ყავს დღესდღეობით ხო როდესაც სააქციო საზოგადოებას თავაზობ მოსახლეობას და კიდე ერთხელ ვიმეორებ ეს გუნდი არის ბათუმის და ბათუმელების რა რო თავაზობ ყოველ შემთხვევაში აი ფინანსურად გამართული გუნდი უნდა არსებობდეს. 8 წლის განმავლობაში ჩვენ ამ გუნდში ეს გუნდი პლუსზე ვერ გავიყვანთ. როგორც კი ანუ მომგებიანი ბიზნესი ჯერჯერობით არ არის ბათუმში. ეხლა ვის აქციო საზოგადოებას რას თავაზობ? წამგებიანს? ხო. და რას ვალდებულებთ გულშემატკივარს რომ შენ მიდი და სააქციო საზოგადოება გავაკეთო. როგორც თუ ვინმე სურვილი კიდე ერთხელ ვიძახი კომპანიებთან მიმართებაში, ბიზნესთან მიმართებაში, ხომ? როგორც იქნება ჩვენ ღია ვართ ყველასთან მიმართებაში და ნებისმიერ დროს შეგვიძლია რომ ეს ამ თემას მივუბრუნდეთ, ეგ თემა ჩემი დაპირებაც არის და ჩემი ოცნებაც არის, ასე რომ ბათუმის დინამო ეკუთვნოდეს ხალხს. ახალ თაობას გადავიდეთ, ორი თემა მაინტერესებს, ერთი არის დუბლშემადგენლობა, რომელიც შეიქმნა და ძალიან კარგია, იმიტომ რომ გუნდს ყავს თავის დუბლშემადგენლობა და ასევე აკადემიაზეც მინდა გითხოთ, ერთ-ერთი გამართული ორგანიზმი, საკმაოდ ბევრი დღესაც ვიყავით ბანგის სამწნევო ბაზაზე ტურნირები მიმდინარეობს, გუნდი არის ძალიან ბევრი რამე აქ. ამ კუთხით რა ხდება, რამაც განვითარდება, იმიტომ რომ ბევრი უკვე აკადემიის ფეხბურთელი თამაშობს ბათუმის დინამოში, რაც წლების განმავლობაში არ ყოფილა. ამასაც დრო ჭირდებოდა, როდესაც 2018 წელს ჩვენ ჩავიბარეთ ეს გუნდი, ხო? გიგა 70-დან 150 ბავშვი იყო და ვარჯიშობდნენ ასვალზე და ვარჯიშობდნენ აი ამ პატარ-პატარა მინდვრებზე, ხო? აი აქედან დავიწყეთ, 0-დან დავიწყეთ. ფაქტიურად 8 სათამაშო მინდორია პატარა თუ დიდი დღეს ხო აკადემიაში რომელსაც ძალიან ბევრი რამე ჭირდება კიდე რომელსაც დამთავრება ჭირდება რომელთანაც ძალიან კარგი გეგმები გვაქვს და თუ ეს განხორციელდება მე ამას გაგიმხელთ ამ პერიოდში აუცილებლად ჩვენ ვლაპარაკობთ ეხლა გადავუხვევ ცოტას და მიულოცავ ყვარას ჩემპიონთა ლიგას სრულიად საქართველოს მიულოცავ ჩემპიონთა ლიგის მოგებას ასე ყვარას გამარჯვებას ეს იყო ქართველი ერის გამარჯვება და ჩვენ ბათუმელები ორმაგად ამაყოთა ჩვენი გუნდის წევრი ვარ სულ 3 წლის წინ როდესაც მე და ბატონი მამუკა ამ თემაზე ვლაპარაკობდით ხო ვერავინ ვერ იფიქრებდა დამერწმუნეთ ამაში რომ 3 წელიწადში ლიგაში ყვარა ლიგას მოიგებდა რა და აი მადლობა მინდა გადაუხადო პირველ რიგში მამუკას რომ მან ბათუმის დინამოში მოგცა იმის საშუალება რომ ასე ვთქვათ სოფლიოს ერთ-ერთ საუკეთესო ფეხბურთელს ეთამაშა კიდევ ბევრი სპორტული ჟურნალისტი სოფლიო მასშტაბით აღნიშნავს რომ ბათუმის დინამოდან მოდის ფუტბოლისტები და აი მადლობა ამისთვის მამუკას ძალიან დიდი მინდა მე და არ მომეცა აქამდე საშუალება ეხლა მეძლევა და მადლობა მას რაც შეეხება ზუსტად მამუკასთან ვლაპარაკობთ ეხლა უფრო წარმატებულ აკადემიის განვითარებაზე იყო 1-2 შეხვედრა მანაც ეხლა წასულია და ამ შეხვედრებს შეშვება თუ ეს გამოვა
მე ძალიან მოხარული ვიქნები. კი და ბოლოსკენ რო წავიდეთ, აი დღესდღეობით ბათუმი ქართული ფეხბურთის განვითარება უნდა იწყებოდეს აქედან, სხვა რა თქმა უნდა. სმეს ვერ ვხედავ სხვა ეტაპს და ზუსტად ის არის რომ როდესაც ჩვენ გვიყიჟინებდნენ რომ არ არის ადგილობრივი, დღეს უკვე მოვიდა ის დრო რომ 5 და 6 კაცი უკვე ძირითად გუნდში ადგილობრივი ფეხბურთელებია, ხო? და ზოგიერთი ძირითადის ფეხბურთელიც არის უკვე. ეს უკვე აი იმ შრომის 8 წლიანი შრომის შედეგია, რომელიც ასე შეუმჩნეველი იყო. მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ უფრო მეტი იქნება რა. მაგრამ კიდევ მინდა აღნიშნო, რომ ძალიან ბევრია აკადემიაში გასაკეთებელი. კი ბატონო. და ბოლოსკენ რო წავიდეთ, 2 აგვისტოს არის პირველი თამაში, უკვე შესვენების შემდეგ დინამო თბილისი. როგორი გუნდი შეხვდება ზაფხულის მიწურულს უკვე როგორი გუნდით შეხვდება ბათუმის დინამო, მაყურებელს რომ უთხრათ დავაიმენო, დავამშვიდოთ. ძალიან ბევრი სამუშაო გვაქვს ეს 2 თვე. ძალიან ინტენსიური სამუშაო გჭირდება ჩვენ, როგორც ფინანსური კუთხით, ასევე სპორტული კუთხით, რომ ბათუმის დინამო 2 აგვისტოს გამართული და ასე ვთქვათ, აი სპორტულ შედეგებზე ორიენტირებული შეხვდეს დარჩენილ 2 წლებს. მადლობა დიდი, რომ დავთავაზეთ ინტერვიუზე და წარმატებას გისურვებთ. წარმატება მინდა გისურვოთ, წარმატება მინდა უსურვო ბათუმის დინამოს, სადაც არ უნდა ვიყო, როგორც არ უნდა ვიყო, ეს არის ყველაზე მთავარი. თქვენც წარმატება და მე დავიტოვეთ, რომ ის ძველი დიდება, რომელიც გქონდა წლების განმავლობაში სავსე სტადიონი, ჩემპიონი გუნდი, მალე დაბრუნდება ჩვენს რეგიონში. წარმატება. დავბრუნდით ეთერში საინტერესო ინტერვიუსთვის. მადლობა ჯიჯის, ჩვენ კი უნდა გავაგრძელოთ გადაცემა და მომდევნო რუბრიკაზე უნდა გადავიდეთ, რომელსაც ქვია მოხეტიალე ლექსიკონი, რომელსაც ყოველ ორშაბათს გვიმზადებს ჩვენი კოლეგა ლიზი მოსიევი. მოგესალმებით ყველას, თქვენ უყურებთ რუბრიკა მოხეტიალე ლექსიკონს და სხვა რა უნდა გავაკეთოთ გარდა იმისა, რომ გავიგოთ შემდეგი სიტყვის მნიშვნელობა. მაშასე, შემდეგი სიტყვა ლაიფჰაკი. სიტუაცია ნომერი 1. მაგალითად დასჯილი ხართ, სახლში ხართ, თქვენ კი ძალიან გინდათ გარეთ გასვლა, სასურველის მისაღწევად კი რაიმე მარტივ ხერხს მიმართავთ და აღმოჩნდებით რბოლაზე? წინ გადმოდი. არა, ვერ გადმოვა, ხო იცი, გამოპარული ვარ და ვინმე არ დამინახოს. ვაიმე, არა, დედა ჩემი რეკავს, ნელაიარე რა გთხოვ? ხო დედა. რა ვქნა, არაფერ შენ? რავი, დედა, სახლში, სად ვიქნები, სახლის ტელეფონზე რეკავ. კი, ბორში გავაკეთე, ფანჯრები გავწმინდე და სახლიც გამოვხვეტე. ვაი, რამჭირს, არა, დედა, იცი რა არის, ძალიან დაძაბულ ფილმს ვუყურებ, ეხლა არის ძალიან ისეთი დაძაბული მომენტი და ცოტა ხანში დამირეკე, კაი, მიყვარხარ ძალიან და კოცნი ბევრს. ნელაიარე თქო, ხო გთხოვე, არა? სიტუაცია ნომერი 2. სამყაროს უგზავნით იმას, რაც გინდათ დაგიბრუნდეთ. სიტუაცია ნომერი 3. პორტალი. ამ სამი სიტუაციიდან სწორი პირველი სიტუაციაა. ლაიფჰაკი ნამდვილად მარტივი ხერხია სასურველის მისაღწევად. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ერთგვარი ხრიკია. დროა. ლაიფჰაკი იცოდი ეს სიტყვა? კი, ვიცოდი, შენ თუ იცოდი. კი, რა თქმა უნდა. აი არის ისეთი სიტყვა, რომელსაც ყველაზე ხშირად შენც იყენებ ჯენზის სლენგიდან.
ალბათ არის ესე არ მახსენდება, მაგრამ მაინც ვცდილობ რომ სლენგების გარეშე ვისაუბრო, ქუჩაშიც რა თქმა უნდა, მეგობრებთან ერთადაც. ვცდილობ რომ არ გამოვიყენე, მაგრამ რა თქმა უნდა ალბათ ვიყენებ მეც ყოველდღიურ ცხოვრებაში. ეს გაუცნობიერებლად ისე გამოიყენებ ხოლმე ადამიანს, რომ შეიძლება ვერ შენიშნო. მეც ვცდილობ ხოლმე რომ რაღაცნაირად მაქსიმალურად შევზღუდო, იმიტომ რომ ვფიქრობ ქართული ენის ხიბლი მაინც სულ სხვა. კი, სწორედ, სოციალური ქსელები კი გვაიძულებს ამ ყველაფერს რომ გამოვიყენოთ, აი თუნდაც სიტყვა დასტალყვა, დავსერჩოთ და ასე შემდეგ. უამრავი დასტალყვა რას ნიშნავს? დასტალყვა არის აი ვიღაცას რო უთვალთვალე. ჩუმად Facebook-ს. კი, მოკლედ სოციალური ქსელები ვახსენეთ და აქვე შეგახსენებთ რომ გამოიწეროთ ჩვენი Instagram-ი, Facebook და TikTok პლატფორმები დილის ტალღამ. საძიებო ველში ჩაწერეთ ოფიციალურად, მოკლედ დაგვსტალკეთ, მოგძებნეთ, დაგვაფოლოვეთ. ასევე საინტერესო რუბრიკები დაგხვდებათ, რომელიც გადის ჩვენს ეთერში ყოველდღიურად, ასევე დღევანდელი რუბრიკა, რომელიც ვერ მოასწარით და შეიძლება არ იცოდეთ, რა მოამზადოთ დღეს სახლში, ამ ყველაფერს შენი კერძი დაგეხმარება ქეთა თხილაიშვილის რუბრიკა. ეს არაჩვეულებრივი სალათი მოგვიძა და სხვათა შორის და ზოგადად გამოირჩევა ჩვენი ნორჩი კოლეგა ამ თავისი რაღაცა კრეატივით და განსაკუთრებული კერძებით, რომლის შესახებაც მე პირადად არ მსმენია ისეთი კერძები რეცეპტებს გვაწვდის როგორც წესი. კი, ეხლა კი უნდა გავაგზავნოთ გადაცემა და დილის ტალღაში რადიოს დრო მოვიდა პირდაპირ ეთერში ილო შავიშვილი და თეონა ზედანია შემოგვიერთდება. დილამშვიდობისა, მოგესალმებით კიდევ ერთხელ რადიო მსმენელებო და ტელემაყურებელს დღეს პირველად მივესალმები, რა თქმა უნდა, ყველას წარმატებას გისურვებთ. დღეს ბათუმის ხელოვნების სახელმწიფო უნივერსიტეტში ბაროკოს ეპოქის მუსიკა, აი ამ თემას ლექცია კონცერტი მიეძღვნება. უფრო დეტალურად პროექტის შესახებ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. ხათუნა მანაგაძე, მუსიკოლოგი, ბათუმის ხელოვნების სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი იმყოფება ჩვენთან ერთად სტუდიაში. ხათუნა მოგესალმებით, მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად. და გითხარი ამ პროექტის შესახებ, როგორ დაიგეგმა, როგორ რა ეტაპები უძღოდა მას წინ და რა იყო ინსპირაცია ამ ყველაფრისა. პირველ რიგში მადლობა, რომ ყოველთვის ახერხებთ იყოთ ჩვენთან ერთად, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. პროექტი დაიგეგმა სხვათა შორის გაცილებით უფრო ადრე. უბრალოდ მე გზადაგზა სხვა აქტივობები გამოჩნდა და ცოტა მიგვრჩა. ეს პროექტი ითვალისწინებს ზოგადად ეპოქების მიხედვით ლექცია კონცერტების ჩატარებას. ეს გაგრძელდება უკვე სექტემბრიდან, იმიტომ რომ მოგეხსენებათ სასწავლო პროცესი მთავრდება. და ამჯერად არის ბაროკოზე. ამჯერად ბაროკოა კი. და საერთოდ მე ვფიქრობ იდეაში ძალიან კარგი იქნება ამ პროექტის გატანა ზოგადად საგანმანათლებლო საჯარო სკოლებში, სამუსიკო სკოლებში და სხვათა შორის რეგიონებშიც. ამის დრო რო იყოს, ამაზე უკეთეს ალბათ ვერაფერს ვერ გააკეთებ, მაგრამ რახან უკეთეს ვერაფერს ვერ გააკეთებ, დრო უნდა ვნახოთ. იმედი მაქვს, მაგრამ იმდენი რაღაცა გვაქვს დაგეგმილი სექტემბრიდან, არ ვიცი როგორ მოხდება ამის რეალიზება, რაც ხო. რატომ აქვს ასეთი ტიპის კონცერტებს, ლექცია კონცერტებს დიდი მნიშვნელობა? მოგეხსენებათ, რომ განსაკუთრებით ბაროკოს ეპოქის კომპოზიტორებს კი სწავლობენ ჩვენი სტუდენტები, უკრავენ მათ ნაწარმოებებს, მღერიან, ასრულებენ ინსტრუმენტალისტებიც ბუნებრივია, მაგრამ ნაკლებად აქვთ შეხება ამ კონკრეტულ საკითხებთან, რაც ამ ეპოქას უკავშირდება. ლექცია კონცერტის ფუნქცია მაინც არის ცოტა მსუბუქი ფორმით მიაწოდოს არსებითი საკითხები. საერთო სურათი და არა კონკრეტული ერთი შემსრულებლის. იმიტომ რომ ხა სცენაზე დაჯდომა და საუბარი რაღაც კონკრეტულ სტრუქტურაზე, კონკრეტულ მელოდიურ ფორმულაზე ცოტა უნდა გაითვალისწინო აუდიტორია, მით უმეტეს არ აქვს გარანტია რომ მხოლოდ მუსიკოსები იქნებიან.
და ხა ბაროკოს მე მაინც იმ თემას უბრუნდები. ბაროკოზე რატო გაკეთდა არჩევანი, იმიტომ რომ თქვენ თქვით რომ სხვადასხვა მიმართულებას და დაეთმობა და ამ კონკრეტულ შემთხვევაში ბაროკოზეა რატო? ქრონოლოგიურად ვიწყებთ, იმიტომ რომ რენესანსის ეპოქა და შუა საუკუნეების ეპოქა ძალიან საინტერესოა, მაგრამ ამჯერად ჩვენ არ გვაქვს სათანადო რესურსი იმისთვის, რომ დაუშვათ რენესანსის ეპოქის გუნდები შევასრულოთ. ამიტომ და არც დრო სხვათა შორის, იმიტომ რომ მოგეხსენებათ სტუდენტებს თავიანთი პროგრამა აქვს და სასწავლო პროცესს ვერ მოწყვეტ. შესაბამისად, ბაროკოს ეპოქის მუსიკას ყველა სტუდენტი უკრავს, ყველა სტუდენტი ასრულებს. და მათთვის ბუნებრივია საინტერესოა ეს მეორე მხარე. რატომ არის საინტერესო ეს მეორე მხარე? მათი გამოცდები თვალისწინებს გარკვეულ გასაუბრებას, მაგრამ მაინც ეს ყველაფერი ისეთი სიმბოლური ხასიათის არის გამოცდა გამოცდისთვის. აი ესეთი ტიპის რეაგირება დაუშვათ აუდიტორიისგან და ასეთი ტიპის როგორ გითხათ, მზად ყოფნა სტუდენტის, რომ აი ვიღაცა საუბრობს და მე უნდა ახვიდე და დაუკრა, სხვა უნარებს უმუშავებს მას, იმიტომ რომ ესენი იქნებიან დარბაზში, თან მოისმენენ და არ იქნებიან დაუშვათ პირობითად კულისებში და არ იქნებიან აი ესეთი ვოკალისტების მომზადება მოგეხსენებათ. მარტო ვოკალისტები არ არიან, მაგრამ ისევ ამბობ, რაღაცა ესეთი დაძაბული ფონის და რაღაცა და ამიტომ ჩვენ ახლა ვცდილობთ, რომ მათი ეს განწყობები შევამსუბუქოთ. ეხლა რა არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეხლა მაგალითად ჩემთვის პერგოლეზი, ცნობილი კომპოზიტორი, ბაროკოს ეპოქის, რამდენჯერ მქონია შეხება, რამდენჯერ მისაუბრია მის შესახებ სტუდენტებთან და არასოდეს არ დამიფიქსირებია, რომ სულ 26 წლის იყო თურმე რო გარდაიცვალა. 2 დღე სერიოზულად ვფიქრობდი მართლა. იმიტომ რომ აი ადამიანი, რომელმაც ლამის ეპოქა შექმნა, 26 წლის იყო სულ. და ქონდა თავისი ადგილი იმ საზოგადოებაში და უფრო მეტიც ქონდა კონფლიქტები გარკვეული შემოქმედებითი ძალიან სერიოზულ ხალხთან და უცებ წარმოიდგენ რომ ვიღაცა 26 წლის ჯერ ცხოვრებასაც არ იწყებს და ბავშვია. ახლა რა შეეხება მონაწილეებზე გითხარით? მონაწილეები ბუნებრივია არიან ჩვენი სტუდენტები. ახლა რო ჩამოვთვალოთ ძალიან ბევრი არიან მართლა, სადღაც 15 ადამიანი და ვინმე გამოურჩება და არ ღირს. პიანისტები. კი. რომელი დომინირებს? ვოკალისტები, პიანისტები თუ სხვა? თქვენ წარმოიდგინეთ, ვერ იტყვი რომელი დომინირებს, ეს იყო ძალიან კარგი გამოცდილება, იმიტომ რომ თანაბარი ამბავია ამ შემთხვევაში. შესრულდება ნაწარმოებები კლარნეტისთვის, ფლეიტისთვის, ვიოლინოსთვის. ვოკალისტვის, ასევე და სოლო ფორტეპიანოსთვის, სოლო ფლეიტისთვისაც და ესეც არის გარკვეულად ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ კითხვა, რომელიც ახლა ილომ დასვა, ჩვენთვის ძალიან აქტუალურია, იმიტომ რომ ვოკალისტები დომინირებენ ძირითადად. ყველგან აბსოლუტურად და ჩვენ ახლა გვაქვს სწორედ შესაძლებლობა, რომ აი ეს დომინირება დავაბალანსოთ და რაღაცა საინტერესო ფორმა მივიღოთ. ხო, რა გამოცდილებას იძლევა ბაროკოს ეპოქის მუსიკის შესრულება? ეს არის ნაწარმოებები, რომელსაც არ ჭირდება აი ეს ძალიან გადაჭარბებული ემოცია და განსაკუთრებული ისეთი აქტიური ბგერებით მღერა და დაკვრა და ძალიან რთულია სხვათა შორის ბაროკოს შესრულება. მე არ ვიცი ხა დღეს როგორ გაიჟღერებს, როგორ იქნება ამას მოვისმენთ და ვნახავთ, მაგრამ ბაროკოს შესრულება ითვლება ერთ-ერთ ყველაზე პრობლემურ საკითხად მსოფლიოში სხვათა შორის და გამორჩეული მუსიკოსები ასრულებენ, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ სწავლის პროცესში არ უნდა შესრულდეს. და რამდენად მოახერხებენ ამ ბალანსის დაცვას, ამასაც ვნახავთ. სხვათა შორის მცირე დარბაზში. კი, თქვენ თქვით, რომ განსაკუთრებულობას ამ ყველაფერს ისიც ზენს, რომ არ იქნებიან მხოლოდ სტუდენტები დარბაზში და დასწრება როგორ არის და სურველებს როგორ შეგვიძლიათ რომ დასწრება თავისუფალია, 5 საათზე იწყება კონცერტი
და მე ვფიქრობ ის ადამიანები, რომლებსაც აინტერესებს უბრალოდ რა იყო საერთოდ ბაროკო, ძალიან საინტერესოა ამ სიტყვის ეტიმოლოგიაც, საინტერესოა თვითონ დამოკიდებულება ამ ტერმინთან, იმიტომ რომ ტერმინი მაინც ჩდება ცოტა მერე, როცა უკვე რაღაცა ეპოქა ჩამოყალიბდება და ყველაზე მნიშვნელოვანი გახლავთ ის, რომ ამ ეპოქამ წამოსწია უკვე წინ კონკრეტული კომპოზიტორები, მანამდე მაინც იყო რაღაც გარკვეული ჯგუფი კომპოზიტორებისა, ახლა ბახი ეპოქაა უბრალოდ, ხო? ყველაფერს რო თავი დავანებო და ისე დაჭრდილა ყველა გარშემო, რომ ზოგადად ვინ არის იქ სხვა არც გაინტერესებს, თუმცა ძალიან საინტერესო კომპოზიტორები იყო და ყველაზე მნიშვნელოვანი რა იყო? განსაკუთრებულად გააქტიურდა ბეჭდვა მუსიკალური ნაწარმოებების, რაც მანამდე მაინც უფრო დამოკიდებული იყო კომპოზიტორი წერდა გაბმული ბანით, ეგრეთ წოდებული ბასო კონტინიუიტი და მაინც იმპროვიზაციის მომენტები ჭარბობდა და აი ამ შემთხვევაში, როცა ფიქსაცია მოხდა და დაფიქსირდა გარკვეული მომენტები, შეიზღუდნენ შემსრულებლები. ძალიან საინტერესოა. და პატიშებით, როგორც ვთქვით, 17 საათზე. დღეს მცირე ბათუმის ხელოვნების უნივერსიტეტის მცირე დარბაზში მესამე სართულზე. ბაროკოს ეპოქის მუსიკა, ეს იქნება მთავარი თემა. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. ხათუნა მანაგაძე, მუსიკოლოგი, ბათუმის ხელოვნების სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი იმყოფებოდა სტუდიაში. საინტერესო თემაზე ვსაუბრობდით, ტელემაყურებელს ვემშვიდობებით, რადიო მსმენელთან მალე დაუბრუნდებით, დაგვალოდეთ. აგიბრუნდით და გავაგრძელოთ დილის ტალღა. ნამდვილად, ეხლა რუბრიკა შენი იდეის დრო მოვიდე ჩვენს ეთერში, რომელსაც ყოველ შაბათს ჩვენი კოლეგა ანა ჟოჟაძე ამზადებს. კი, დღევანდელ რუბრიკაში შენი იდეა გაგაცნობთ ეკატერინე გოგიშვილს, რომელმაც საყვარელი საქმე ემიგრაციაში ყოფნის დროს აღმოაჩინა. ქმნის ბროშებს, სამაჯურებს და სხვადასხვა ფუნქციურ აქსესუარებს. როგორ დაიწყო მისი გზა, რა სირთულეებს გადააწყდა და როგორია მისი სამომავლო გეგმები? ნახოთ დღევანდელ ეპიზოდში. მე ვარ ეკატერინე გოგეშვილი, 47 წლის პროფესიით ბიოლოგი. ემიგრაციაში როცა ვიყავი, მაშინ ჩამომივიდა ესეთი საჩუქარი. აი ამის მაგვარი უბრალოდ და რატომღაც მომინდა ზუსტად ესეთი მის და ბროშის დამზადება. ბევრი ვეცადე, ძალიან ბევრი ვიწვალე და ვერ მივაგენი მოკეთ ხერხებს და მაშინ YouTube-იც ესე ნაკლებად, ძალიან ნაკლები ინფორმაცია და ეს იყო ალბათ 10 წლის წინ, 10-12 წლის წინ. რა მასალით მეკეთებინა პირველი იყო ეს გამოწვევა. ერთი ჭიამაის შექმნის და ძალიან ბევრი მასალის ყიდვა მომიწია. არ დამჭირდა ისინი, რაღაცა გადადებული დარჩა. ნუ მერე კი გამომიყენებია, მაგრამ თავდაპირველად ეს იყო, აი არ ცოდნა იმისა თუ რამდენი მასალა წაგივა ერთ დროს. ეხა უკვე თვალდახუჭული ვიცი, რამდენი თვალი და რამდენი ბისერი წავა დაუშვათ ერთ ნაკეთობაზე და ნუ მაშინ ეს არ ვიცოდი. როცა ვამზადებდი უკვე ბროშებს, დავიწყე უკვე გაჩუქება და აი ზუსტად მეგობარს თუ კი ვაჩუქებდი, აი მეგობარს როგორი შეეხამებოდა, შეესადაგებოდა ზუსტად ისეთ იმ სტილის ბროშს ვამზადებდი. ყავდა მაგალითად მეგობარი ფოტოგრაფი და აი მას ფოტოაპარატის ბროში დაუმზადე, რომელიც ყვავილებზე და ფუტკრებზე და რა ვიცი კრაზანებზე იყო გაგიჟებული, ნემსიყლაპიებს უმზადებდი და ძალიან გახარებული იყო და წავიდა შეკვეთები. აი მოეწონა მეგობრის, მეგობარს მოეწონა და უკვე შეკვეთები. ამათ ცოტა ისე გამაცვიფრა. როგორ უნდა გავყიდო და როგორ უნდა გადავაქციო ეს ჰობი რაღაცა გასაყიდ მასალად. მაგრამ ესეც გამოვიდა, ნელა აეწყო ესეც
და ეს ყველაფერი ხდებოდა საზღვარგარეთ, არა აქ. გადაიქცა ეს ჰობი რაღაცა შემოსავლის წყაროთ, მაგრამ მთავარი რისი მადლიერიც ვარ ამის მე ის რომ გადამატანია ემიგრაცია. 13 წელი მე ემიგრაციაში ვიყავი და აი იქ თავისუფალ დროს როცა ვნახავდი, ჩემთვის მქონდა პატარა კუთხე ვებთან შეხება, აი სხვა ძალა აქვს, მართლა სხვა ძალა, ახლა ვინც არ იცის, ვერ მიხვდება. როცა აი ქვებს ეხები, ბისერებს ეხები, ფერად რაღაცეებს ეხები, ცუდ რაღაცეებზე ვერ იფიქრებ, არ არსებობს, აღარ გამოგივა, ვერ გამოგივა ეს რა. ყოველთვის, ამიტომ ყველას ურჩევ, რომ საერთოდ ზოგადად აი რაღაცა ცხოვრებაში ჰობი უნდა გქონდეს რა, აი შენი კუთხე, სადაც შენს ფიქრებს გადმოანთხევ, შენს გრძნობებს, რა ვიცი, აი ყველას შექმნის პროცესი მახსოვს აბსოლუტურად. ბავშვობიდან ძალიან მიყვარდა ეს ჩხირკედელაობა. ქსოვით ვიყავი დაკავებული, აი ბებია, ჩემ მაგალითად, სულ იჯდა მახსოვს 5 ჩხირით ქსოვდა წინდებს. რა ვიცი, აურაცხელი წინდები მაქვს, მეც მოქსოვილი. აი სადაც დავჯდები და თუ კი აი ლოდინის რეჟიმში თუ ვარ, აი რაღაცას თუ ველოდები, ყოველთვის აი მჭირდება რომ აი რაღაცა აკეთოს ამ თითებმა. ქსოვით ვიყავი უფრო მეტად ადრე დაკავებული. მე ძალიან ბევრი მაქვს კიდე რაღაცები მოხარგული, ესეც დაჩუქებული სანათესაოში. ეხა ბოლოს გურიაში ვიყავი ჩასული შუხუთში და ძალიან მიხარია მამიდა ჩემთან რომ შევდივარ და პირველ იმაზე ხვდება რომ აი მისი ადგილი აქვს ჩემს ნაქარგს. კი ესეც ძალიან საინტერესო პროცესია რა, მიუხედავად იმისა, რომ განსხვავებული. სხვათა შორის ქარგვის ისინი მეთოდიკები ბისერებშიც მაქვს გამოყენებული. ეხა ანუ ამაში ეხა ჩანს აგერ რამდენიმე იმაშია შერწყმულია ერთმანეთთან. სამეგობროში სხვათა შორის მყავს რამდენიმე, რომელიც სხვადასხვა საქმით, ესეთ ხელსაქმეებით არიან დაკავებული და აი რომ დავსხდებით და რაღაცა რომ ვლაპარაკოთ, რა მე ეს გავაკეთე, მე ამას ვხატავ, მე ამას ვძერწავ, მოკეთ არის 3-4. ვამბობთ რომ მოდი რაღაცა პატარა სახელოსნო გავხსნათ, რომელსაც აი გავუშვათ 4 თუ ვართ, აი 4 კუთხე ექნება ოთახს და ყველა თავის კუთხეში დაჯდება და თავის სამუშაოს გააკეთებს. ძალიან მინდა ეს და იმედია იბრძოლებ ამისთვის. დაბრუნდით ეთერში და დრო არის გავიხედოთ ცაში და ვნახოთ ცა არ არის. ასე რომ გავიგოთ თუ როგორი იქნება მომდევნო 1 კვირა და განწყობები. ასტროლოგიური პროგნოზი გვაქვს სტილის ეთერში. ჩვენი ასტროლოგი ხატია ბედოშვილი უკვე პირდაპირ ეთერში ყავს. ხატია დილამშვიდობის. დილამშვიდობისა ხატია. დილამშვიდობის მოგესალმებით. მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. იმედი მაქვს კარგად ხართ, მიმდინარე დაწყებული ფონის. არა გვიშავს რა და უფრო კარგად ვიქნებით, შენ თუ წინასწარ დაგვაკვალიანებ თუ როგორი იქნება ეს მომდევნო 1 კვირა და როგორ უნდა მოვიქცეთ რომ კარგი იყოს. გისმენთ ხატი. ზოგადი ფონით დავიწყოთ. ზოგადი ფონი რაც არის, ხო? ანუ კვირის ზოგადი ფონი არის ის, რომ აუცილებელი არის, რომ კომუნიკაციას თითოეულ სიტყვას მივაქციოთ ყურადღება, იმიტომ რომ რაღაცა დაუფიქრებლად ნათქვამა ერთმა სიტყვამაც კი ნებისმიერ სფეროში ეს როგორც პიროვნული, ანუ ადამიანური ცხოვრების, ხო? ჩვენ ასევე სოციალური თვალსაზრისით, ანუ სამსახურეობრივი თვალსაზრისით აუცილებელი არის, რომ ვაკონტროლოთ ჩვენი კომუნიკაცია, იმიტომ რომ არის ფეთქებადი კვირა ამ თვალსაზრისით და შეიძლება რომ ბევრი დისკომუნიკაცია მოხდეს, ასევე ადამიანები, რომლებიც აპირებენ, რომ საბუთებთან ჰქონდეთ კომუნიკაცია, ან საბუთები მოაწესრიგონ, ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ მიაქციონ დეტალებს ყურადღება, იმიტომ რომ ამ კვირაში შეიძლება ბევრი რამე გამოგვეპაროს და მე ეს გახდეს უკვე პრობლემა გრძელვადიან პერსპექტივაში. ასევე ნათესავებთან ურთიერთობები და ზოგადად ჩვენს გარშემოყოფებთან ურთიერთობები, ვინც ყოველდღიურად ხდება, ასევე გადადის რაღაც ახალ ეტაპზე, თუმცა ამ კვირაში არის ერთმნიშვნელოვნად კრიზისული და ამ კრიზისს როგორც გადავლახავთ,
თითოეული ადამიანი იმის მიხედვით გადავა ეს ურთიერთობები ახალ ეტაპზე. აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანი არის რომ ჩვენს თავში ჩაუღრმავდეთ, გადავაფასოთ როგორც კომუნიკაციები, ასევე ჩვენი ესე ვთქვათ ღირებულებათა სისტემა ადამიანებთან კონტაქტის თვალსაზრისით. ეხლა რაც შეეხება ზოგადად ზოდიაქოს ნიშნებს, სანამ გადავალ აქვე დავამატებ რომ ამ კვირაში არ არის რეკომენდირებული ახალი საქმეების წამოწყება, არ ვიცი კონტრაქტების გაფორმება, ან ბიზნესის წამოწყება, უმჯობესი არის თუ ამ კვირაში მოფიქრებას დაუთმობთ დროს. ხოლო რაც შეეხება სოციალურ თვალსაზრისით მხოლოდ ამ კვირაში არა, თვის ბოლომდე გრძელდება ზოგადად სოციალური დაძაბულობა მსოფლიოში. აქედან გამომდინარე, ესეც მოკლედ მნიშვნელოვანი არის, როგორ გადავლახავთ ამას, როგორ გადალახავენ ადამიანები. ბევრს გავაფუჭებთ ცოტას, ამას მიხედვით გადავართ მე უკვე ივლისიდან ცოტა შედარებით უკეთეს პერიოდში. ხოლო რაც შეეხება ზოდიაქოს ნიშნებს, დავიწყებთ ტრადიციულად ვერძებით. ვერძებს შეიძლება მოვიდეთ ახალი ბიზნეს იდეა, თუმცა ამ კვირაში, არ ვურჩევ დაწყებას, ასევე ახალი მეგობრული ურთიერთობები, ახალი კონტაქტები, მოგზაურობები კარგი არის ვერძებისთვის, თუმცა ის პასუხისმგებლობები და დისკომუნიკაცია, რაც შეიძლება რომ მოხდეს ვერძებთან ამ კვირაში გარშემოყოფებთან, არის ერთის მხრივ რაღაც თემაზე პრობლემატური და აქედან გამომდინარე ვურჩევდი რომ მაქსიმალურად ვერძებმა სიახლეების წამოწყებისგან თავი შეიკავონ და მხოლოდ დაგეგმონ, მოიფიქრონ ამ კვირაში გადააფასონ, იმიტომ რომ ყოველდღე შეიძლება ახალი რაღაცა იდეა მოუვიდეთ. ხოლო რაც შეეხება ყურუებთან იცვლება ღირებულებათა სისტემა, როგორც პარტნიორულ ურთიერთობებში, ასევე ფინანსური თვალსაზრისით. ფინანსურად ეს კვირა ყურუებთან არის საკმაოდ დაძაბული, შეიძლება იყოს ბევრი გაუთვალისწინებელი ხარჯი, აქედან გამომდინარე, იჩქარებენ ამ ხარჯების გაღებას და რისი გადადება შეუძლიათ თვის ბოლოსთვის, აი ეს ხარჯები გაწიონ უფრო თვის ბოლოს, ან ახალი საქმეები წამოიწყონ და უფრო მეტი ყურადღება დაუთმონ თავიანთ თავში ჩაღრმავებას, ღირებულებათა სისტემის გადაფასებას და ეს მოუტანთ სასურველ შედეგს მერე უკვე. გადავიდეთ ტყუპებზე. ტყუპებთან აქაც ეს კვირა საკმაოდ დაძაბული არის, ანუ სამსახურეობრივი თვალსაზრისით, კარიერული თვალსაზრისით შეიძლება ბევრი პასუხისმგებლობების აღება მოუწიოთ, რამაც შეიძლება მერე უკვე გამოიწვიოს კონფლიქტები. ამიტომ ტყუპებს ვურჩევდი, რომ მაქსიმალურად კონფლიქტებისგან თავი შეიკავონ და დაკისრებული პასუხისმგებლობები პირდაპირ პროტესტის გარეშე შეასრულონ. ამ შემთხვევაში სამყაროსგან მიიღებენ უკურიაქციას, ხოლო ჰარმონიულ უკურიაქციას, ხოლო გაპროტესტების შემთხვევაში შეიძლება იყოს მე უკვე მოკლედ უფრო მეტი პასუხისმგებლობების დაკისრება და ანუ ვერ გამოვლენ ამ წრიდან. ხოლო ფინანსებთან შეეხება ფინანსურად ჰარმონიული კვირა არის ტყუპებისთვის, თუმცა აქაც არის გაუთვალისწინებელი ხარჯები. ამიტომ არ ვურჩევ დიდი ხარჯების გაწევას. გადავიდეთ კირჩხიბებზე. კირჩხიბებთან აქაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ის პასუხისმგებლობები ასევე კირჩხიბებს აკისრიათ, რომელი პასუხისმგებლობები შეიძლება რომ მათთვის ცოტათი მძიმე იყოს, იმიტომ რომ კირჩხიბს არ უყვართ დიდად ბევრი პასუხისმგებლობების აღება საკუთარ თავზე, თუმცა ამ კვირაში გამოიცდება მათი უნარი, რამდენად შეუძლიათ რომ თავი გაართვან იმ გარშემო მომხდარ ესე ვთქვათ მოვლენებს და ასევე პასუხისმგებლობებს, რომლებიც მათთან მოვა, ხოლო რაც შეეხება ფინანსური თვალსაზრისით, ჰარმონიული კვირა არის კირჩხიბებთან, არ არის ნეგატიური, თუმცა არის აქაც გაუთვალისწინებელი ხარჯების დიდი ალბათობა, რომელიც უნდა აკონტროლონ და მთავარია ემოციური ფონი, იმიტომ რომ კირჩხიბი არის ემოციური ნიშანი და აქედან გამომდინარე ემოციებმა შეიძლება კირჩხიბებს ხელი შეუწყალოს რაღაცა ესე ვთქვათ ახალი საქმეების წამოწყებაში, ან მაგალითად ფიში გაუწიოს ახალი პასუხისმგებლობების აღებასთან დაკავშირებით, აქედან გამომდინარე ვურჩევდი, რომ მაქსიმალურად მოკლედ შეეშინდებათ პასუხისმგებლობების ამ კვირაში განსაკუთრებით. გადავიდეთ ლომებზე. ლომებთან აქაც ცოტა არის პასუხისმგებლობების დაკისრების ტენდენცია, ამავდროულად არის ესე ვთქვათ პიროვნული ღირებულებები გადადის ახალ ეტაპზე, ასევე პარტნიორულ ურთიერთობებს რაც შეეხება აქაც და ოჯახურ ურთიერთობებს, ჩემი აზრით, აქაც მნიშვნელოვანი არის, რომ ლომებმა გადააფასონ და რაღაც ახალ ეტაპზე გადაიყვანონ თავიანთი მიდგომები და გახდნენ უფრო მზრუნველები. აი ამას ითხოვს ამ კვირაში ლომებისგან ჩვენი კარმა. აქედან გამომდინარე, რაც უფრო მზრუნველები იქნებიან, რაც უფრო მეტ სითბოს გასცემენ ლომები, ამ შემთხვევაში მიიღებენ ასევე უკეთეს უკურიაქციას სამყაროსგან, ხოლო ფინანსებს რაც შეეხება, ფინანსურად ჰარმონიული კვირა არის ლომებისთვის. გადავიდეთ ქალწულებზე. ქალწულებთან აქაც
არის ცოტა დაძაბულობა ამ კვირაში შეიძლება ქაოსური ბევრ ადამიანთან მოუწიოთ კონტაქტი და ქაოსური იყოს მათთვის აი ეს მიმდინარე პროცესები აქედან გამომდინარე გადაღლა გამოფიტვა არის აქ ქალწულებთან ამ კვირის ტენდენციაში და შემორჩება იქნება რომ მაქსიმალურად როგორც კი საშუალება ექნებათ აღიდგინონ ენერგიები იმიტომ რომ ქალწული არ არიდოს პასუხისმგებლობას თავს ანუ ბოლომდე იშრომებს და ამას შეიძლება გამოიწვიოს ენერგეტიკული გამოფიტვა აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანი არის რომ მაქსიმალურად დრო დაუთმოთ ამ კვირაში მეგობრებო დასვენებას იმ პასუხისმგებლობების პარალელურად რაც მოვა ხოლო რაც შეეხება ფინანსებს ფინანსურად დაძაბული არის ეს კვირა ქალწულებისთვის შეიძლება მოუწიოთ ასევე გაუთვალისწინებელი ბევრი ხარჯი და ზოგადად турბულენტურობა ფინანსური თვალსაზრისით ამიტომ აქაც დიდი დანახარჯების გაკეთებას თავისინებით თუ გარდაუვალი არ იქნება არ ურჩევ ქალწულებს გადავიდეთ სასწორებზე სასწორებთან აქაც არის მოგზაურობების ალბათობა, ნათესავებთან ურთიერთობები, გარშემოყოფებთან ურთიერთობები, ასევე პარტნიორთან მთლიანად ურთიერთობებზე დგას სასწორებთან მომავალი კვირა, აქედან გამომდინარე აუცილებელი არის რომ განსაკუთრებით სასწორებმა გააკონტროლონ თითოეული სიტყვა და არ დაუშვენ ისეთი შეცდომა, რომელიც მერე ურთიერთობას გაუფუჭებს როგორც საყვარელ ადამიანთან, ასევე ასევე მეგობრებთან ურთიერთობებში. ეს შეიძლება იყოს აბსოლუტურად არ ვიცი უწყინარი ხუმრობა, ან რაღაცის თქმა და აქედან გამომდინარე მე ამას შეიძლება გამოიწვიოს პრობლემები. ამიტომ სასწორებთან არის აი ეს რომ ყურადღებით უნდა იყვნენ თითოეულ სიტყვასთან, ანუ ამ მხრივ არის რაღაცა ნეგატივი უტევს ხო სასწორებს და ასევე პარტნიორულ ურთიერთობებში აუცილებელი არის რომ გადააფასონ და გადაიაზრონ თავიანთი ღირებულებათა სისტემა, ანუ რისთვის არიან მზად იმისთვის რომ ეს პარტნიორული ურთიერთობები გქონდეთ ჰარმონიული. ხოლო რაც შეეხება ფინანსებს, ფინანსურად ჰარმონიული კვირაა სასწორებისთვის. გადავიდეთ მორიელებზე. აქაც მორიელებთან არის ეს ასე ვთქვათ გამოწვევები შეიძლება წინა პერიოდების რაღაცა სიტუაციები დაბრუნდეს მორიელებთან და განცდა ქონდეთ ამ კვირაში რომ ერთ წელზე ტრიალებენ თუმცა ეს ერთ წელზე ტრიალიც არის მორიელების შემთხვევაში რაღაცა სამყაროსგან მინიშნება რომელი მინიშნებაც ეუბნება რომ წინაზე იგივე სიტუაციაში რაღაცა ვერ ისწავლე რაღაცა გამოცდა ვერ ჩააბარე და აქედან გამომდინარე იგივე სიტუაცია მოვიდა რომ იგივე შეცდომა აღარ დაუშვათ აქედან ეს სიტუაციები შეიძლება უფრო მოვიდეს როგორც პარტნიორულ ურთიერთობებში, ასევე ნათესავებთან, მშობლებთან და ზოგადად ოჯახის წევრებთან ურთიერთობებში. ამიტომ მორიელებს ევალებათ, რომ მაქსიმალურად გასცენ მეტი სითბო და სიყვარული. ანუ აი ეს რაღაცა შინაგანი ძალა, რაც აქვთ მორიელებს, ჭირდებათ მათ ოჯახის წევრებს და არ უნდა დაინანონ. შეიძლება მორიელები ვერ ხვდებოდნენ და განცდა ქონდეთ, რომ ყოველას ესე აქვს, ხო? ენერგია. ფინანსურად დაძაბული არის მორიელებთან, აქაც არ ურჩევ ფინანსურად დიდ ხარჯებს. გადავიდეთ მშვილდოსნებზე, მშვილდოსნებთან აქაც არის ჰარმონიული პერიოდი არის ერთის მხრივ, როგორც პარტნიორულ ურთიერთობებში, ასევე ოჯახური თვალსაზრისით, თუმცა შემირჩება იქნება, რომ მშვილდოსნება პარტნიორულ ურთიერთობებში ასევე გააკონტროლონ თავიანთი პასუხისმგებლობები, თუ მაგალითად პასუხისმგებლობების აღება არ შეუძლიათ ამ კვირაში შეიძლება რომ შიხში შევიდნენ პარტნიორულ ურთიერთობებში და საბოლოო ჯამში მაინც ასწავლოს სამყარო ამ პასუხისმგებლობების აღება, აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანი არის რომ თვითონვე გააკეთონ, ხოლო რაც შეეხება ფინანსებს ფინანსურად ცოტა დაძაბული არის, ამიტომ მაგაც დიდ ხარჯებს არ ურჩევ მშვილდოსნებს, უფრო ურთიერთობებს მიაქციონ ყურადღება და ანუ ფინანსური ხაზი თავისით მოგვარდება. ამ კვირაში უფრო ურთიერთობები არის მშვილდოსნებთან გამოწვევა და ახალ ეტაპზე გადასვლა. რაც შეეხება თხის რქებს, თხის რქებთან მაგაც პარტნიორულ ურთიერთობებში არის რაღაცის გაღება შეიძლება მოუწიოთ ამ კვირაში, ასევე ნათესავებთან ურთიერთობებიც არის თხის რქებთან რაღაც დონეზე დაძაბული და კონფლიქტური, ამიტომ ვურჩევდი რომ ნათესავებთან ურთიერთობები მოაგვარონ, გადაიყვანონ ახალ ეტაპზე და ძველი წყენები გაუშვან, ეს თვითონ მათთვისვე იქნება ძალიან ჰარმონიული და ბევრად უფრო ანუ სიმსუბუქეს იგრძნობენ შინაგანად ენერგეტიკული თვალსაზრისით, ხოლო რაც შეეხება ფინანსებს, ფინანსურად არ არის ნეგატიური პერიოდი თხის რქებთან, თუმცა არის სამსახურეობრივი დაძაბულობა და კონფლიქტური, აქ უნდა აკონტროლონ აუცილებლად თავიანთი ემოციები, თუმცა თხის რქა ისედაც გააკონტროლებს ემოციებს. გადავიდეთ მერწყულებზე. მერწყულებთან აქაც არის ახალი ესე ვთქვათ ამბების ახალი საქმეების დაწყების პერიოდი, თუმცა შეიძლება რომ ამ კვირაში გაიწელოს რაღაცა საბუთებთან დაკავშირებით, კონტრაქტებთან დაკავშირებით და ნებისმიერი საქმიანი ურთიერთობები და ასევე
სამსახურეობრივი საქმეები შეიძლება რაღაცნაირად გაჯანჯლდეს ამ კვირაში, ამიტომ მე მერწყულებს ურჩევდი, რომ მოთმინება გამოიჩინონ და აქვე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ მერწყულებმა თავიანთ ფინანსურ მხარეს მიაქციონ ყურადღება და რაღაცნაირად რაციონალური ხარჯვა უნდა ისწავლონ ამ კვირაში, თუმცა ფინანსურად არ არის ცუდი პერიოდი მერწყულებისთვის ეს კვირა და გადავიდეთ თევზებზე. თევზებთან დაძაბული კვირა არის საკმაოდ მეგობრებო, ეს დაძაბული კვირა გულისხმობს ფინანსურ დაძაბულობას, ასევე ოჯახური თვალსაზრისითაც არის ეს დაძაბულობა, ოჯახური კონფლიქტების ალბათობა პარტნიორულ ურთიერთობებში, ამიტომ ჩემი რჩევა იქნება, რომ მაქსიმალურად ოჯახური გარემოს მოვლა პატრონობას დაუთმონ დრო და ოჯახური ღირებულებების გაძლიერებას თევზებმა სხვა შემთხვევაში შეიძლება შევიდნენ ჩიხში და ეს მათ თვითონ უნდა აიღონ საკუთარ თავზე. ხოლო რაც შეეხება ფინანსებს, ფინანსურად აკაც დაძაბული არის თევზებთან ეს კვირა, ამიტომ ნუ აყვებით ნერვებს ფინანსების გამო და ნუ გაიღებთ გაუთვალისწინებელ დიდ ხარჯებს. დიდი მადლობა ხატია, გემშვიდობებით მომდევნო ორშაბათამდე. გემშვიდობებით. ნახვამდის შესრულდა ამასობაში ზუსტად 10 საათი საქართველოს დროით და ახალი ამბების დრო მოვიდა აჭარის ტელევიზიაზე. სულხან წულუგიძე შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. სულხან დილო მშვიდობისა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით კოლეგებო, მივესალმები ყველას, ვინც ახლა შემოგვიერთდა, დიახ, ახალი ამბების დრო. ისრაელის ქალაქ ჰაიფაზე ირანის სარაკეტო თავდასხმის შედეგად მსხვილი ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა იწვის. ისრაელის ნავთობგადამამუშავებელმა ქარხნებმა განაცხადეს, რომ ჰაიფაში მათი მილსადენები და გადამცემი ხაზები ირანის სარაკეტო დარტყმების შედეგად დაზიანდა. მსხვერპლები არ დაფიქსირებულა, ობიექტები კი აგრძელებენ მუშაობას. თელ-ავივსა და იერუსალიმში სირენების ხმა ისმის. დაიბომბა ჰეტაპ-ტიკვა და თელ-ავივის, სადაც საცხოვრებელი სახლები მნიშვნელოვნად დაზიანდა. ისრაელის სამხედრო ძალებმა განაცხადეს, რომ ირანიდან ისრაელის მიმართულებით გაშვებული რაკეტების დიდი რაოდენობა დააფიქსირეს. ისრაელის ხელისუფლების ოფიციალური მონაცემებით ისრაელში სულ მცირე 10 ადამიანი დაიღუპა. აფეთქებების ხმა ისმოდა ჰებრონსა და რამალაში, საიდანაც ისრაელმა ირანული რაკეტების გაუნებელყოფას სცადა. კვირას ისრაელმა და ირანმა ერთმანეთზე ახალი თავდასხმები განახორციელეს, რასაც ათობით მშვიდობიანი მოქალაქის სიცოცხლე ემსხვერპლა და უფრო ფართომასშტაბიანი კონფლიქტის შიში წარმოშვა. ირანის რევოლუციური გვარდიის ყოფილმა მეთაურმა მოხსენ რეზაიმ ეროვნულ ტელევიზიაში გამოსვლისას განაცხადა, რომ ირანი არ ცდილობდა და არც აპირებს ბირთვული ბომბის შექმნას. ისრაელის პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ ისრაელის დარტყმებმა ირანის ბირთვული პროგრამა შესაძლოა წლებით უკან დაახია და უარყო საერთაშორისო მოწოდებებით თავში ყავებისკენ. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა მხარი დაუჭირა ისრაელის თავდასხმას და ირანი გაცილებით უარესის შესახებ გააფრთხილა. ტრამპმა თქვა, რომ ჯერ კიდევ არ არის გვიანი ისრაელის კამპანიის შესაჩერებლად, მაგრამ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ თეირანი ვაშინგტონთან მოლაპარაკებებზე ბირთვული პროგრამის მკვეთრ შემცირებას დათანხმდება. ირანის სახელმწიფო მედიამ გუშინ განაცხადა, რომ ირანმა მოლაპარაკებები გააუქმა მას შემდეგ, რაც მოულოდნელმა შეტევამ სულ მცირე 224 ადამიანი იმსხვერპლა, რომელთაგან 90% მშვიდობიანი მოქალაქეა. ირანმა შეერთებული შტატები ისრაელის ისლამურ რესპუბლიკაზე თავდასხმებში თანამონაწილეობაში დაადანაშაულა, რასაც ვაშინგტონი უარყოფს. ირანში რეჟიმის ცვლილება შეიძლება იყოს ისრაელის სამხედრო იერიშის შედეგი. ამის შესახებ ისრაელის პრემიერ-მინისტრმა ბენიამინ ნეთანიაჰუმ Fox News-თან ინტერვიუში განაცხადა. ისრაელის პრემიერ-მინისტრის განცხადებით, ისინი ვერ დაუშვებენ, რომ მსოფლიოს ყველაზე საშიშ რეჟიმს მსოფლიოში ყველაზე საშიში იარაღი ჰქონდეს. მან ასევე განაცხადა, რომ ირანს სურდა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის დონალდ ტრამპის მკვლელობა. ჟურნალისტის შეკითხვაზე, ჰქონდა თუ არა ნეთანიაჰუს ინფორმაცია, რომ პრეზიდენტ ტრამპის მკვლელობის მცდელობის ბრძანება პირდაპირ ირანიდან მოდიოდა, ისრაელის პრემიერ-მინისტრმა დადებითად უპასუხა. ისრაელის პრემიერ-მინისტრის განცხადებით, ირანს მისი მკვლელობის მცდელობას ჰქონდა. ისრაელსა და ირანს შორის მიმდინარე კონფლიქტთან დაკავშირებით ხვალ ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრების ვიდეო კონფერენცია გაიმართება. ევროკავშირის პრეს-სპიკერის განცხადებით, შესაბამისი მოთხოვნა საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის საკითხებში ევროკავშირის წარმომადგენელმა კაია კალასმა დააყენა. შეხვედრაზე განხილული იქნება ისრაელსა და ირანს შორის დაპირისპირება და შემდგომი ნაბიჯები.
ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი დონალდ ტრამპი კანადის ქალაქ კალგარიში ჩაფრინდა, სადაც დიდი შვიდეული სამიტი გაიმართება. დიდი შვიდეული კანადის, საფრანგეთის, გერმანიის, იტალიის, იაპონიის, გაერთიანებული სამეფოს და ამერიკის შეერთებული შტატების ლიდერების შეხვედრის დღის წესრიგში განსახილველი საკითხები ისრაელი, ირანისა და რუსეთ-უკრაინის კონფლიქტები იქნება. ღონისძიების სტუმრებს შორის ასევე იქნებიან უკრაინის, მექსიკის, ინდოეთის, ავსტრალიის, სამხრეთ აფრიკის, სამხრეთ კორეისა და ბრაზილიის ლიდერები. დიდი შვიდეულის სამის გერმანიის კანცლერი ფრიდრიხ მერციც დაესწრება, რომლისთვისაც პირველი სამიტია კანცლერის პოსტზე. სამიტის პირველი დღე გლობალური ეკონომიკის საკითხებს დაეთმობა. ლიდერები ასევე განიხილავენ ისეთ პრობლემებს, როგორიცაა ტყის ხანძრები, ასევე ნარკოტიკების კონტრაბანდა და მიგრანტების თემა. საქართველოს პარლამენტის დროებითი საგამოძიებო კომისია დღეს მორიგ სხდომას გამართავს. დღევანდელ სხდომაზე განსახილველი საკითხია 2009 წლის 15 ივნისის მშვიდობიანი აქციის დარბევისა ადამიანის უფლებების შელახვის ფაქტები. საკითხზე სასაუბროდ სხდომაზე მიწვეული არიან თბილისის საკრებულოს თავმჯდომარე ზურაბ აბაშიძე, ასევე დაჩით საგურია და მერაბ ჭიქაშვილი. შეგახსენებთ, რომ პარლამენტის გადაწყვეტილებით საგამოძიებო კომისიის მუშაობა ივლისის დასაწყისამდე გახერხდა. პარლამენტის ბიუროს სხდომაზე ანაზღაურების ახალ წესს განიხილავენ. ინიციატივის დარეგისტრირების შემდეგ საკანონმდებლო წინადადებას საკომიტეტო ფორმატში განიხილავენ. ცვლილებების მიხედვით თაღლითობის, ზარცვის, ქურდობის და ყაჩაღობის შედეგად მიყენებულ ქონებრივ ზიანზე ბრალდებულს ან მსჯავრდებულს ზარალის ანაზღაურება მაინც მოუწევს და პატიმრობა გადასახადისგან გათავისუფლების ფორმა აღარ იქნება. ასევე ცვლილების მიხედვით თანხის გადახდამდე დადანაშაულებული პირი ქვეყანას ვერ დატოვებს. საქართველოს ძიუდოისტთა ნაკრების წევრი ეთერ ლიპარტელიანი უნგრეთის დედაქალაქ ბუდაპეშტში მიმდინარე მსოფლიო ჩემპიონატის გამარჯვებულია. ქალთა შორის 57 კილოგრამ წონით კატეგორიის ფინალში 25 წლის ძიუდოისტმა იაპონელი მომო ტამაუკი იპონი დაამარცხა და პირველი ქალი ძიუდოისტი გახდა, ვინც მსოფლიო ჩემპიონის ტიტულს დაეუფლა. დღევანდელ საშეჯიბრო დღეს 91 კილოგრამ კატეგორიაში დებიუტანტი ზაურ დვალაშვილი და სამგზის მსოფლიო ჩემპიონი ტატო გრიგალაშვილი იჭიდავებენ. ქალთა შორის კი 63 კილოგრამ წონით კატეგორიაში ეთერ ასკილაშვილი იასპარეზებს. ეს იყო ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. მთავრს 12 საათიდან ქეთი ჭყონია გაუძღვება, მე კი ხვალამდე გემშვიდობებით. ნახვამდის. მადლობა სულხან, ჩვენ კი შევახსენოთ მაყურებლებს, ვინც ახლა შემოგვიერთდა და თქვენ უყურებთ. გადაცემა დილის ტალღას სტუდიაში მე დემი ზოიდე და ანა შამილაძე მუშაობთ. გიხდება დილი და ხიმილია. ახლა კი ვნახოთ გადაცემის მესამე ნაწილის ანონსი და მალე დავუბრუნდებით. გადაცემის მესამე ნაწილში პირდაპირ ეთერში ქართული ხალხური მუსიკით დაგიბრუნდებით. ბათუმის საზაფხულო კონცერტების სერია გრძელდება. 20 ივნისს ხალხური და ქალაქური მუსიკის მოყვარულებს სასიამოვნო საღამო გელოდებათ. დეტალებს სტუმრებთან ერთად გავიგებთ. უყურეთ დილის ტალღას ყოველ სამუშაო დღეს 8 საათსა და 30 წუთზე. დავბრუნდით ეთერში და ახლა ჩვენი კოლეგა ანა ჟოჟაძეს შევეხმიანოთ, რომელიც საინტერესო მუსიკალურ ჩართვას გვიმზადებს. პირდაპირ ეთერში ხარ ანი დილომშვიდობისა. დილომშვიდობისა, თემე ანა, მივესალმები დილის ტალღის ერთგულ მაყურებელს, ყველას ენერგიულ და პოზიტიურ დღეს გისურვებთ და მგონია რომ დღევანდელი ჩვენი ჩართვის შემდეგ შეუძლებელია რომ ჩვენი მაყურებლის დღე ცუდი ენერგიებით წარიმართოს. ბათუმის კულტურის ცენტრის საფხულის კონცერტების სერია გრძელდება და ამ სერიის ფარგლებში 20 ივნისს ბათუმის საზაფხულო თეატრში ჩატარდება ხალხური და ქალაქური სიმღერების საღამო, ასე რომ ეს საღამო განსაკუთრებით სასიამოვნო და საინტერესო იქნება მათთვის, ვინც სწორედ ხალხური და ქალაქური სიმღერების მოყვარულია. ჩვენთან ერთად ახლა იმყოფება ქალთა ვოკალური ანსამბლი და მათი რეპეტიტორი ნონა დიასამიძე და მათთან ერთად უფრო ცლად ვისაუბრებთ როგორც აღნიშნული საღამოს შესახებ, ისე ზოგადად ვოკალური ანსამბლის ისტორიასა და მოღვაწეობაზე. ნონა, დილომშვიდობისა, მადლობა რომ დაგვითმეთ დრო და პირველ რიგში ალბათ სანამ უშუალოდ კონცერტს შევეხებით და საკონცერტო პროგრამას საინტერესო იქნება თავად ანსამბლის
ისტორია, როდის შეიქმნა ის და რა იყო მთავარი мотиваცია ვოკალური ან ქალთა ვოკალური ანსამბლის შექმნის. მოგესალმებით, მადლობა თემის დაინტერესებისთვის და მოწვევისთვის. ჩვენი ანსამბლი შეიქმნა 2002 წელს ბატონი დავით აბულაძის ხელმძღვანელობით და 2026 წელს უკვე კულტურის ცენტრთან მოხდა გაერთიანება ბატონი ნოდარ სურმანიძის სახით. რაც შეეხება ჩვენს ანსამბლს, უკვე დიდი ისტორია აქვს და ერთ-ერთი ანსამბლის წევრი მაია დეკანაძე ყველაზე დიდი ხნის ისტორია აქვს მაიას. მაშინ ცოტანი იყვნენ და ეხლა გავბევრდით. გავიზარდეთ, სადღაც 15 წევრისგან შედგება ჩვენი ანსამბლი და ამჟამად ჩვენი ხელმძღვანელი არის ედო გორგილაძე, რომელიც გარკვეული მიზეზების გამო არ იმყოფება დღეს. ნონა, როგორი იყო პირველი ნაბიჯები ანსამბლის? რამდენად მარტივი იყო კონკურენციის პირობებში, მით უმეტეს არაერთი ფოლკლორული ანსამბლია ჩვენს ქალაქში, სახელის დამკვიდრება და დაფასების მიღება, კარგი უკავშირის, დადებითი უკავშირის მიღება საზოგადოებისგან? რა თქმა უნდა, რთულია გაუძლო დროს და წარადგინო თავი ისე და იყოს მის სიმაღლეზე ანსამბლი, მაგრამ იმედია ვახერხებთ ამას, ცოტა ისე არ გამომივიდეს ნათქვამი. ადრე იყო ფოლკლორული ნიმუშები, მხოლოდ წარმოდგენილი ამ ანსამბლში და უკვე შემდეგ რაღაც დროთა განმავლობაში ჩაერთო უფრო აი ქალაქური სიმღერებიც და ფოლკლორიც. ანუ ორი მიმართულებით მუშაობთ ამჟამად ანსამბლში და ვეხებით ყველა ჟანრს, რა თქმა უნდა, ცოტა ფრთხილად ფოლკლორის ხაზით ცოტა ფრთხილად რადგან ქალთა რეპერტუარი არ არის ისეთი ფართე, ანუ უფრო მწირი რაოდენობით არის და ამიტომ ვცდილობთ, რომ არ დავარღვიოთ, რამე ისეთი დიდი შეცდომა არ დაუშვათ და რაღაცა თან შევინარჩუნოთ ფოლკლორული ხაზი. კი, თქვენ სწორად აღნიშნეთ, ნამდვილად მწირია და თან საკმაოდ სპეციფიური და რთული სამუშაო ამ ფოლკლორული ნიმუშების მოძიება, გადაკეთება, ასე ვთქვათ, საზოგადოებამდე მიტანა ამ ყველაფრის. თქვენი დაკვირვებით ზოგადად რამდენად სწორად ხდება თანამედროვე საზოგადოებისგან აღქმა ამ ხალხური მუსიკის, რამდენად აფასებს და წლიდან წლამდე როგორ ატყობთ გაზრდილია თუ არა ინტერესი ამ ხალხური და ქალაქური მუსიკის მიმართ, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ რაღაც განსაკუთრებული ენერგია აქვს ბევრ მათგანს, ნოსტალგიურიცაა, ეს ჩვენი ტრადიციები ფესვებით შენარჩუნებულია თითოეულ ნოტში და რაღაც სხვანაირი მოსასმენია მოკლედ ეს ყველაფერი და რამდენად სწორად იღებს ამას საზოგადოება და რამდენად გაზრდილია ინტერესი. სხვათა შორის მინდა აღვნიშნო, რომ ნამდვილად სწორად იღებს საზოგადოება, ძალიან დაინტერესებულები არიან პატარა ბავშვებიდან დაწყებული და ეს მე ამას ვაბრალებ კი არა ეს არის დამსახურება ჩვენი ბევრი ანსამბლების, რომ აი პატარა თაობიდან ბავშვები დადიან ხალხურ მუსიკაზე და ეს ძალიან კარგია და პლუს პროექტებია ახლა ეს ხალხური პროექტი რო არის ძალიან განავრცო ამ თვალსაზრისით, ამ კუთხით ხალხური მუსიკა და ჩვენც ვცდილობთ, რომ აი ეს არ დავარღვიოთ ეს ხაზი და მაქსიმალურად მივაწოდოთ სწორად მაყურებელს, იმიტომ რომ ქართველი მაყურებელი ხშირად აღნიშნე და კიდე აღნიშნავ, რომ ძალიან აკადემიური მსმენელია და ძალიან მაღალი გემოვნებით გამოირჩევა და ყოველთვის საქართველოში როცა გვიწევს რაღაც თქვათ კონცერტი და წარდგენა მაყურებლის წინაშე ჩვენი თავის ვფრთხილობთ და რაღაცა ისე განვიცდით ყოველთვის და ვნერვიულობთ, რომ აი რაღაცა ისე არ გავაკეთოთ, შეცდომა არ დაუშვათ, სწორად გავიტანოთ ყველაფერი, რომ მაყურებელს მოვაწონოთ თავი და ჩვენთვის ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა ხალხურის და რა თქმა უნდა ქალაქური ჟანრის შესრულებაც. და არ შემიძლია არ შევეხო 20 ივნისის საღამოს, არის თუ არა ვნებათაღელვა ამ საღამოს წინათ და როგორ მიმდინარეობს ზოგადად ახლა რეპეტიციების პროცესი, საინტერესოა რა სახის რეპერტუარს იხილავს მაყურებელი. რა თქმა უნდა, ყველა კონცერტი არის საპასუხისმგებლო და ეს კონცერტიც ახლა 20 ივნისის კონცერტიც არის საპასუხისმგებლო. ჩვენ ერთად გავდივართ გოგონათა ვოკალური ანსამბლი და ვაჟთა ვოკალური ანსამბლი, ერთობლივად ვღებულობთ ამ კონცერტში მონაწილეობას. ვემზადებით პროგრამა გვაქვს როგორც აღვნიშნე ორ ეტაპად დაყოფილი, ხალხური და ქალაქური ჟანრი და იმ ბიჭებთან ერთად, ვაჟებთან ერთად მაყურებელს საინტერესო პროგრამას ვთავაზობთ, რა თქმა უნდა, ახალი რეპერტუარით და ახალი სახეებით. მე
ჩემი სახელითაც ყველას ვეპატიჟები, დარწმუნებული ვარ, რომ საინტერესო და სასიამოვნო საღამო ელოდება განსაკუთრებით ქალაქური და ხალხური სიმღერების მოყვარულებს და არა მხოლოდ მგონია რომ ისეთი საღამო იქნება, რომ თუ არ გიყვარს, შეგიყვარდება. კიდევაც ასე რომ წარმატებებს გისურვებთ და მაინტერესებს რა თქმა უნდა მუსიკალური ნომრის გარეშე არ გაგიშვებთ აქედან და რას შეასრულებთ სპეციალურად დილის ტალღის მაყურებლისთვის. ჩვენ შევასრულებთ პოპურს, თათრის გოგონა, ესე ქვია ამ სიმღერას და იმედია თქვენი მაყურებელი კარგ ხასიათზე დადგება და კარგ განწყობას შევუქმნით და გეპატიჟებით 20-ში თქვენი ეთერის საშუალებით დავპატიჟებ ბათუმელ მსმენელს 20 ივნის გვექნება ადგილი და დროც შევახსენოთ 9 საათი საზაფხულო თეატრი. კი ბატონო. მადლობა კიდევ ერთხელ წარმატებებს გისურვებთ. მოკლედ მე ამით ჩვენს ტელემაყურებელს დავემშვიდობები სასიამოვნო და პოზიტიურ დღეს გისურვებთ. მადლობა ანის, ჩვენ იგივე თემით ვაგრძელებთ უკვე სტუდიაში საუბარს. კი, ნამდვილად, ბათუმში 20 იუნის ხალხური და ქალაქური მუსიკის საღამო გაიმართება. კონცერტზე მისულ სტუმრებს საინტერესო საკონცერტო პროგრამა ელოდება. უფრო სულად სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ, რომლებიც უკვე ჩვენთან ერთად იმყოფებიან. დილის ტალღის სტუმრებია მერაბ ბოჭორიშვილი, ხალხური სიმღერების ვაშთა ანსამბლის სამხატვრო ხელმძღვანელი დილა მშვიდობისა და ასევე ანსამბლის სოლისტი გიორგი ფარტენაძე. დილა მშვიდობისა, მადლობა რომ ხართ დღევანდელი დილის ტალღის სტუმრი. დილა მშვიდობისა.
მშვიდობისა, კიდევ ერთხელ მადლობა სტუმრობისთვის და დავიწყოთ საუბარი, როგორც მივხვდი, ქალბატონებმა და ვაჟებმა გადაწყვიტეთ გაერთიანება და რაღაც სინთეზური კონცერტი, სხვა ჟანრობრივადაც სინთეზური კონცერტის შექმნა, რომელიც ბათუმის საზაფხულო თეატრში გაიმართება. საინტერესოა, როგორ გაჩნდა იდეა, რომ ეს ქალაქური სიმღერები გაერთიანებულიყო ხალხურ, ასე ვთქვათ, ჟანრთან და ეს ყველაფერი სინთეზში მოქცეულიყო. თქვენით დავიწყოთ. გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. პირველ რიგში გისურვებთ მშვიდობას, რომელიც ძალიან გჭირდება ესეთი არეული მდგომარეობა მსოფლიოში. გეთანხმებით. ზოგმა შეიძლება გითხრას, რა გეკონცერტებათო, მაგრამ ქართველები ყოველთვის მღერი ვართ. ომშიც, ქორწილშიც და შესაბამისად ძალიან ბევრი სტუმრები გვყავს ბათუმში და ჩვენ სტუმრებს უნდა გავაცნოთ ჩვენი შემოქმედება. ქართული სიმღერა, არა მარტო ხალხური შემოქმედება, ქალაქურიც, რომელიც მაღალ დონეზე გვაქვს, მე მინდა თქვა და დიდი მადლობა გადაუხადოთ ჩვენს წინაპრებს. პრობლემაც ეს მოგვიტანეს ეს ხალხური სიმღერა, აქ ჩვენი დიდი დამსახურება არაფერი არ არის. ჩვენ მადლობას ვუხდით ჩვენ წინაპრებს, ჩვენ უბრალოდ ამ მარგალიტებში ხელებს ვაფათურებთ და ვერევით. და ინახავთ. ვინახავთ, რა თქმა უნდა, თაობიდან თაობებს გადავცემთ და არ ვაფუჭებთ რაც თავარია. და ეს იდეა, რომ ხალხური სიმღერა და ქალაქური სიმღერა ერთად გაგვეკეთებინა, მოდის ჩვენი დირექციიდან. ბატონი ირაკლი შაფათავა, რომელსაც მოვიდა ეს იდეა, რომ საზაფხულო კონცერტების სერია მიგვეცა, ჩვენ ხშირად ამ კონცერტებს ვაკეთებთ ცეკვასთან ერთად. და ძალიან კარგი ახლა ცეკვა მაინც ვიზუალური მხარეა და რო უყურებს მაყურებელი ცეკვა სიმღერა. ვიზუალურ მხარეს დაამშვენებენ ქალბატონები ამ შემთხვევაში. ამ შემთხვევაში გვექნება მხოლოდ სასიმღერო კულტურა, მხოლოდ სასიმღერო ჟანრი, რომელიც ჩვენ ბიჭები, მამაკაცები უბრალოდ ბიჭები და ქალბატონები, გოგონები, რომლებიც ჩვენთან მუსიკალურ ცენტრში ცალკე ჯგუფია, ქალების, მერიის ჯგუფი და ერთობლივი კონცერტი უნდა გავაკეთოთ. შესაბამისად ხალხურ სიმღერები იქნება პირველი ბლოკი. შემდეგ ქალაქური სიმღერები. ჩვენ ქალაქურ სიმღერებს ვეხებით კლასიკოსებს ჩვენს ლაღიძე, ცაბაძე ასეთ დიდ მეფეებს ჩვენი ქართული ვაჟებიც შეასრულებენ ქალაქურ სიმღერებს და ანუ ერთობლივი კოლაბორაცია თუ გაქვთ ამ შემთხვევაში ერთად. არა, ერთად არა, ცალკე. ხოში რეპერტუარზე დეტალურად რო გავამახვილოთ ყურადღება, ვაჟები რა შეასრულებენ? ჩვენ შევასრულებთ ხალხურ სიმღერებს პირველ ბლოკში. რაც იქნება აჭარული მუსიკა, მეგრული და ერთი გურული გვაქვს კიდე. აი ჩვენ დასავლეთს უფრო ვეხებით. შემდეგ გოგონებიც სიმღერებენ ხალხურ სიმღერებს, არა მარტო ქალაქურს. გოგონებიც კი ბატონო. და მეორე ნაწილში გადავდივართ უკვე ქალაქურ ჟანრში. ქალაქური ჟანრი იქ მოგახსენეთ, რომ იქნება ცაბაძე, ლაღიძე და ასეთი დიდი მუსიკოსები, კომპოზიტორები. ასევე გიორგისთან გადავალ, კითხვით საინტერესოა სამზადისი, მოგვიყევით დეტალები, როგორ ემზადებით 20 ივნისისთვის. დეტალები გაგვიზიარეთ, რეპეტიციები მოგვიყევით, რა ხდება რეპეტიციებს? გამარჯობათ, მოგესალმებით პირველ რიგში. რეპეტიციებს რაც შეეხება დილით ადრიანად ვიწყებთ რეპეტიციებს შემართებით. დილით სიმღერა ცოტა ჭირს და მაინც. კი, მაგრამ ჩვენ ისე გამოვიმუშავეთ უკვე. აღარ გვაქვს ამაზე პრობლემა. დიახ. აჭარულ სიმღერებთან დაკავშირებით ცოტა სხვა მიდგომით ვიწყებთ. გურულთან, მეგრულ სიმღერას, ასევე გოგონა გვყავს, რომელთანაც ერთად დუეტს ვასრულებთ. განსხვავდება ხო სპეციფიკით? კი, აუცილებლად. იწყება დიდი შემართებით რეპეტიციები და მივყვებით დინებას. პალაგებთ, მუშაობთ და ყოველდღე ესეთი რეჟიმში ვართ რა, რომ ცოტა დალაგებულად მივაწოდოთ მაყურებელს. გურული სიმღერის და აჭარული სიმღერას შორის აი ეს მუხტირით განსხვავდება, ძალიან საინტერესო იქნება. მოგეხსენებათ, აჭარულ სიმღერებში ნაკლებად არის კრიმანჭულიანი თქმელი სოლო პარტიები გამოკვეთილი და გურულში უფრო ეს კრიმანჭული სიმღერები და რაღაცა ესეთი უფრო სირთულისკენ მიდრეკილი სიმღერები აქვს გურულებს და მუხტი და ენერგია თუ ორივეს ერთნაირი აქვს? თუ აჭარული უფრო ჩვენ შემთხვევაში ორივეს ერთნაირი გვაქვს. არ გურული ხართ? არა, მე აჭარული გახდა. კი ბატონო.
რეპეტიციის გადაღებაც შეგიძლიათ მობრძანდეთ ჩვენთან. თან ჩხუბობთ, თან ყვირი ვართ, თან ღერი ვართ, უფრო მეტად. რაზე კამათობთ ხოლმე? სიმღერის ვარიანტებზე. აჰა. და როგორ ხდება შეჯერება? გიორგის ეს ვარიანტი მოწონს, მე ეს ვარიანტი მე ახავე თანხმები მეგობრები ვარ, ჩვენ არა მარტო სიმღერა, მე ყოველთვის ჩემს მომღერლებს, მუსიკოსებს ვეუბნები, რომ პირველი არის ადამიანობა, ღირსება, ქართველობა. აი მე მოდის სიმღერა, მე მოდის მუსიკალურად როგორ გავაკეთებთ ნაწარმოებს, მაგრამ კიდე და კიდე ვამბობ, რომ მადლობა ჩვენს წინაპრებს, რომ ისე მოგვიტანეს, რომ კამათობთ უკვე, რომ ეს ვარიანტი თუ ის ვარიანტი. ჯგუფში ყავს გოგონა, ძანა გიორგი. და თუ ქალის პარტია უფრო ნატოს კი ქალბატონი ნატო დედა გახდა უკვე ულოცავთ ჩვენც ვაშკაცი ყავს პატარა გიორგი ნათლია და ასე ერთმანეთში ვართ როგორც ერთი მეჯვარია მეორე ნათლია და ძალიან მეგობრებულად და ნათესავები ვართ უკვე ასე ვქვია ჩვენს ანსამბლს ბოლო პერიოდში რაღაცნაირად ტენდენციური გახდა თითქოს და რატომღაც არ შეიძლება ეს ჩემი დაკვირვებით ეს ქართული სიმღერა და ზოგადად ეს ქართული მოტივები უფრო მეტად რაღაცა წინა პლანზე მოვიდა სხვა დანარჩენთან შედარებით. როგორ ფიქრობთ რა არის ამის მიზეზი და რამდენად არის დაინტერესება ასევე ახალგაზრდებში და ბავშვებში ხალხური სიმღერის? ამის მიზეზი პირველი არის რომ აც გარდაცვლილი ჩვენი ანზორი ერქომაიშვილი რომელმაც გააკეთა უდიდესი ანსამბლი მართვე და ამ მართვეს ნაყოფია ეს რომ ყველა ქალაქში არა მარტო ჩვენთან ბათუმში 3-4 ხალხური ანსამბლი. ეს სუმცირე. აი ჩვენ პატარა ქალაქი გვაქვს, ახლა არის დიდი ქალაქი და სახელმწიფო ანსამბლს ძალიან მაგარი ბიჭები ყავს. ანსამბლ ბათუმი ვიცით. ის არის ჩვენი ანსამბლია. ხელვაჩაური, ქედა, შუახევი, ყველას მისი ანსამბლი ეს გამოწვეულია ამ კაცისგან, რომ ამ კაცმა დატოვა ასეთი დიდი ანსამბლიდან ეს ბავშვები რომ ფესვი რა თქმა უნდა ამ ბავშვები გაიზარდა და ყველას თავისი ანსამბლები ყავს უკვე იმ ბავშვებს თვითონ პირველი თაობა. სხვადასხვა იმ პირველ თაობაშიც იყო რამინი მიქაბერიძე და ანზორი ერთად და რამინი ქალიშვილი მაიკო და ეს თელანსამს მაიკო უყვარდა ყველა შეყარებული იყო მაიკოზე ხო და მაიკოსაც თავისი ანსამბლი ყავს აი მისი და კიდე ყავს პატრიარქის ნათლულების ანსამბლი ეს ძალიან დიდი საქმეა ყველა ანსამბლის წევრი არის პატრიარქის ნათლული ჩვენთანაც აი ქალაქში ჩვენ საზაფხულოს ტერიტორიაზე ვარ და ყველა დღე გავდივარ ბულვარში სამწუხაროდ ბევრი ბათუმელი არ დადის ბულვარში და უცხოელები დადიან და ვიაროთ რა ქართველებო გამოდით ქალაქში მუზიხართ პლანშეტებში ქალაქში გამოდით და ბავშვები დადიან ჩონგური ფანდური უკრავენ თვითონ ბავშვები არც ერთ ანსამბლში არ მინახია ეს ბავშვები მაგრამ ეტყობა დადიან ჯგუფებში სკოლებში კიდე დიდი მადლობა სკოლის დირექციებს რომ ხალხური ანსამბლები ყავთ სკოლებს. ოლიმპიადებზე გამოდიან, ფესტივალებზე გამოდიან და ძალიან მიხარია ეს თემა. არა რომ ისიც მიხარია რომ ჯგუფები არის როკს უკრავენ მაგალითად მე ძალიან მიყვარს ჯაზი მიყვარს, როკი მიყვარს. იქაც არიან ბავშვები. ჯერ ქართული. კი, ქართული ეს ქართული ფოლკლორი უკვე ბევრმა შეიტანა ხანამედროვე მუსიკაში და ესეც მახარებს ძალიან. რეპში ძალიან კარგი, ძალიან კარგი. პრიმაჯური პრაქტიკულად ჯაზია, ხო? გურულები კი წინარიან ძალიან. და კარგია ეს თემა. დიახ, კი დაასრულეთ და ბატონო და კარგი და ძალიან მიხარია რომ ბავშვები მოდიან და ხალხურ სიმღერას ვღერიან. სხვათა შორის ამას წინათ თეატრში ვიყავი ერთ-ერთ ხალხურ საღამოზე ხორუმის საღამო იყო და როცა შევდიოდი ფოიეში შესასრულში ისეთი რიგი დადგა უეცრად და სულ ტურისტები იყვნენ, უცხოელები და აი რაღაცნაირად შემდეგ იქაურმა თანამშრომლებმაც რომ ისე უნდათ შესვლა და ამ ქართულ კულტურასთან ზიარება დამსვენებლებს და ტურისტებს და უცხოელებს რომ იქაურები ბჭობდნენ რომ აი რაღაცა შეუშვათო რა ფეხზე მაინც დადგებიან. აი ძალიან დიდია დაინტერესება ამ კუთხით და ვფიქრობ რომ აი ეს ყველაფერი რაზეც თქვენ ახლა საუბრობთ პირველ რიგში სწორედ ამ ტურისტულ პოტენციალს უჩენს დიდ პერსპექტივას. ბევრი მინახია ჩამოსულებით თვალზე ცრემლით. გვიყვებოდენო ბებიები და ბაბუები უფრო ეს რუსეთი, უკრაინა, ბელორუსია ეს ხარე. ბებიები, ბაბუები გვიყვებოდნენ რომ ქართველები როგორ მღერიან, როგორ ცეკვავენ და ეს რომ ნახეთ უკვე ჩვენი თვალი და დიდი მადლობა მინდა კიდევ ჩვენს მერიას, ჩვენს ხელმძღვანელობას დაუხადო, იმიტომ რომ ეს ასეთი ლამაზი კონცერტები კეთდება. ჩვენ მე მუსიკოსებს თვითონ როზიხარ რეპეტიციაზე აკეთებს შენ სიმღერას, ეს უნდა გამოიტანოს, სადღაც უნდა სულ უცხოეთი ბევრი ჩვენ ვიძახეთ რომ გასტროლები გვინდა. კი ბატონო, შენ რო გაგა, კარგია, მაგრამ შენს ქალაქს ხონდა ემსახურებოდეს ვიღაც. კი ბატონო. ამ ჩვენ ქალაქს
დამსახურებით ამ ქალაქში ცხოვრობს შესანიშნავი საზოგადოება, შესანიშნავი მსმენელი, ძალიან კარგი ხალხი და აი რომ სიმღერაში რომ ღერი ხარ შუა სიმღერაში ისეთი ემოცია მოდის რომ უკვე გაიზარდა მაყურებელი. უცებ არ იყო ეს. რაღაც ისე მოგისმენდეთ დასრულდებოდა სიმღერა, ტაშ დაგიკრავდა. ეხლა შუა სიმღერაშიც ემოცია მოდის და გზნობს ადამიანი, თუ მაგალითად ჩვენ აჭარულ სიმღერებს ხშირად ვასრულებ და აი ქედის ვარიანტი ვიმღერე თუ ქობულეთის ვარიანტი, ამასაც ავსხოვებენ უკვე და ეს ძალიან მიხარია. თუ ქედელები ესწრებიან, უფრო მკუხარია, ხო? და ამ შემთხვევაში ოქში რომელი აჭარული შესრულდება? კითხავთ. საინტერესო, რომელი აჭარული შესრულდება? მერისის ვარიანტები გვაქვს. მერისურის ანუ რამოდენიმე მოგეხსენებათ ძალიან დიდი რეპერტუარით არ გამოირჩევა აჭარული სიმღერები და რამოდენიმე სიმღერა ავიღეთ და პოპურის ვარიანტში გავაკეთეთ და ცოტა გავამრავლეთ. კრიმანჭული დავამატეთ. ნუ მოგახსენეთ ახლა რომ კრიმანჭულიანი სიმღერები აჭარაში ნაკლებად გვაქვს რაღაცა. ჩავამატეთ კრიმანჭული გავამრავალფეროვნეთ და რა ვიცი აი ხალხური ანსამბლის წარმომადგენლისთვის ქალაქური სიმღერის შესრულება როგორია და საერთოდ როგორ მოხდა ჩემ შემთხვევაში ახლა მე როგორც ხალხური სიმღერის მომღერალს ძალიან მიყვარს ქალაქური სიმღერა ან ვასრულე მე თვითონაც ვღერი კონცერტზეც სუფრაზშიც მე მაგალითად ძალიან დიდ უპირატესობას ვანიჭებ ორივე მხარეს, ხალხური და ქალაქური. ძალიან მიყვარს ორივე არ ვიცი სიმღერის გარეშე მე როცა ვდგევარ სცენაზე ღერი ხალხურს და იგივე შემართებით ქალაქურს ვასრულებ. კი ბატონო. მაშინ დავაანონსოთ კიდევ ერთხელ და უთხრათ მაყურებლებს როდის გაიმართება ეს კონცერტი და კიდევ ერთხელ ვახსენოთ მონაწილეებს. კი ბატონო, მონაწილეები ვართ ჩვენ. ქართული ხალხური სიმღერის ვაშთა ანსამბლი, გოგონათა შესანიშნავი ანსამბლი, რომლის ხელმძღვანელია ბატონი ედუარდ გორგილაძე, ბრწყინვალე ადამიანი. დიდი მადლობა მას, რომ ასეთი კარგი გოგონები ყავს და 20 რიცხვი ამ თვის 21 საათზე ველოდებით საზაფხულო თეატრი. სამსახურების შემდეგ პირდაპირ ბულვარში სამსახურეობრივი ამბები დამთავრებული აქვს და შეუძლია მოგზანდეს დაგვესროს მოგისმინოს. ამის გარდა კიდე გვექნება ჩვენ კონცერტები აუცილებლად ცეკვასთან ერთად და იქით მეორე თვისთვის კიდევ ვაპირებთ გოგონებთან ერთად ოღონდ სხვა სიმღერები და სხვა რეპერტუარი. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა, გაიხარეთ. მადლობა რომ იყავით დღევანდელი ჩვენი სტუმრები. მოკლედ ასეთი იყო დღევანდელი დილის ალღა სტუდიაში. მე დემეზოიძე და ანა შამილაძე მუშაობდით. ხვალ რა თქმა უნდა ისევ ჩვენ შემოგიერთდებით 9:09-დან 11:09-მდე ისევ პირდაპირ ეთერში ვიქნებით. გემშვიდობებით, მადლობა რომ გვიყურეთ. ხვალამდე.